მშვიდობისა 12 ივლისის საქმიანი დილას ვიწყებთ Pirveliზე ბიზნეს მედია საქართველოს გუნდის წევრებთან ერთად. პრემიერ-მინისტრმა ევროკავშირისგან საქართველოსთვის სპეციალური ფინანსური მექანიზმის შექმნა მოითხოვა. ევროკავშირის საქართველოში უსაფრთხოების სექტორის მხარდაჭერისთვის 28 მილიონი ევროს პროგრამას იწყებს. ბათუმში მე-16 საერთაშორისო კონფერენცია საქართველოს ევროპული გზა ევროკავშირის წარმომადგენლებმა და საქართველოს მთავრობამ უსაფრთხოების სექტორის რეფორმის სფეროში საქართველოსთვის ევროკავშირის მხარდაჭერის პირველ პროგრამასაც აწერენ ხელს. თბილისსა და სოფიას შორის პირდაპირ ფრენების დაწყება იგეგმება. ეს საკითხი ასევე აღმოსავლეთ პარტნიორობის საიუბილეო სამიტზე მამუკა ბახტაძემ ბულგარეთის ვიცე-პრემიერთან, საგარეო საქმეთა მინისტრთან ეკატერინე ზაჰარიევასთან შეხვედრისას განიხილვა. საქართველოს და კორეას შორის სამხრეთ კორეას საჰაერო მიმოსვლის შესახებ შეთანხმების თაობაზე შესაბამისი მემორანდუმი და უქმი გაფორმდა. 10 საოცარი რამ, რის გაკეთებაც საქართველოში შეგიძლიათ. სოფლიოში ერთ-ერთი ყველაზე პოპულარული სამოგზაურო ჟურნალი კონდენას ტრეველერი მკითხველს საქართველოში მოგზაურობას ურჩევს. საქართველოს ნავსადგურებში ტვირთბრუნვის გაზრდის ხელშეწყობისთვის ეკონომიკის სამინისტროს და საზღვაო ტრანსპორტის სააგენტოს ინიციატივით გემთლობელებს შეღავათები უწესდებათ. საქართველოში კი სანავთობო ბითუმზე არის მაღალი მოთხოვნა. მაჩვენებელი რეკორდულია ნავთობპროდუქტების იმპორტიორთა კავშირი ამას ინფრასტრუქტურულ სამუშაოების გააქტიურებას უკავშირებენ და ვარაუდობენ, რომ ტენდენცია მომავალ თვეებშიც გაგრძელდება. ჯარიმებით ბიუჯეტის შემცემის მაჩვენებელი იზრდება. მიმდინარე წელს სანქციებიდან ხაზინაში 76 მილიონ ლარზე მეტი შევიდა, 100,000-იც. ბოლო განახლებული მონაცემებით ექსპორტზე 4,000 ტონა ატამი და ვაშლა ატამა გავიდა. ამ დროისთვის კახეთში მოსავლის აღების პროცესი აქტიურ ფაზაშია. კიდევ მაგარი ამბავი, საქართველოს ბანკი Apple Pay-ს სისტემას ნერგავს, რაც ნიშნავს, რომ Apple-ის ქართველ მომხმარებლებს საქართველოს მასშტაბითაც შეეძლებათ იმ გადახდების სისტემის სარგებლობა, რომელსაც ტექნოლოგიური გიგანტი საკუთარ მომხმარებლებს მსოფლიოს მასშტაბით სთავაზობს. მობილური კავშირის უახლესმა ქსელმა 5G-მ ოფიციალურად დაიწყო ფუნქციონირება მონაკოში. ამის შესახებ France Press-ი უწყება კომპანია მონაკ ტელეკომის პრეზიდენტმა ესტენ ფრანსისზე დაყრდნობით. მისი თქმით, მონაკო გახდა პირველი ევროპული სახელმწიფო, რომლის მთელი ტერიტორია დაიფარა სრულიად ახალი სტანდარტის ქსელით. მშვიდობის ყველას მოგესალმებით. 2018 წელს საქართველოს ავტოპარკი საქართველოში 5% დოდნომეთ გაიზარდა, რაც ბოლო წლების განმავლობაში ყველაზე დაბალი მაჩვენებელია. 2017 წელს ავტოპარკის ზრდის ტემპი 5,3% იყო, 2016-ში 8, 2015 წელს 8,2%. კიდევ ერთხელ მოგესალმებით, მე გიორგი ისაკაძე ვარ, ეს ანა ვაპიაშვილია. დიახ, ავტოპარკზე დავიწყეთ. საუბარი ამ საქმიან დილას გუშინ სულხან-საბა ვაჟა-ფშაველა სტუმარ მასპინძელი სრულიად ქართული ტელევიზიების და კონკრეტულად Pirveli საინფორმაციო სამსახურმა არავის არ დაუკლია ბათუმში მიმდინარე აღმოსავლეთ პარტნიორობის ინიციატივის პარალელში მიმდინარე გამოსვლებისას თუ შეხვედრებისას ეს ამონარიდები, მათ შორის ის საპროტესტო აქციები, რომელიც იმართებოდა ამ ღონისძიების მიღმა გარეთ ტერიტორიაზე. მიუხედავად იმისა, რომ დაუბრუნდეთ ჩვენ თემას, ავტოპარკი ყოველწლიურად იზრდება. საქართველოში ავტომობილების უმეტესობა 20 წელზე მეტი ხნის არის. კერძოდ, შინაგან საქმეთა სამინისტროს მონაცემებით ავტომობილების 45,9% 99 წელს, ან კიდევ უფრო ადრეა გამოშვებული. 20 წლამდე ავტომობილების წილი ქვეყანაში მხოლოდ 2%-მდეა და 4-დან 6 წლის სატრანსპორტო საშუალებების რაოდენობა 4%-იც კი არ არის. მოკლედ 2018 წელს მსგავსი ასაკის ავტომობილების რაოდენობა მთელი 36%-ით არის გაზრდილი და გალტენ-ტაგარტის კვლევის მიხედვით ავტოპარკი რეგიონის ქვეყნებს შორის, ანუ საქართველოს ავტოპარკი რეგიონის ქვეყნებს შორის არის ყველაზე ძველი და ხანდაზმული. ეს ჭარმაგი.
ყველაზე ძველი და ხანდაზმული ავტოპარკი. კვლევის მიხედვით 2017 წელს საქართველოში რეგისტრირებული ავტომობილების საშუალო ასაკი 20 წელი იყო, რაც აღემატება პოლონეთის, რუმინეთის, რუსეთის და უკრაინის მაჩვენებელს. მსუბუქი ავტომობილების საშუალო ასაკი 2016-17 წლებში ქვეყნების მიხედვით ესე ჩამოყალიბდა. ძალიან საინტერესო შედეგი დადგა. ავტომობილების საშუალო ასაკიდან გამომდინარე, საქართველოს მოგახსენეთ, ლიდერია პოლონეთი. პოლონეთშიც ასევე საკმაოდ მოძველებული ავტოპარკია და 17 წელიწადს აჭარბებს იქაური ავტოპარკი, რუმინეთი 16 წელი, ლიეტუვა 15.5, ესტონეთი 15 წელი, დიდი ბრიტანეთი 8 წელიწადი და 7 თვე, ესე გასაშვალობდა, დანია 8 მე მგონა მათ გვიყურებდნენ დანიიდან და ბელგია 7 წელი და 8 თვე, ესე გასაშვალობდა აქ ასაკი. ამასთან მსუბუქი ავტომობილების საშუალო ასაკი 15 წელზე ნაკლებია, მაგალითად ისეთ ქვეყნებში როგორც არის უნგრეთი, ჩეხეთი, ხორვატია, ლატვია, სლოვენია, ბულგარეთი, ფინეთი. საშუალოდ 10 წელზე ნაკლებია მსუბუქი ავტომობილების ასაკი ირლანდიაში, ავსტრიაში, გერმანიასა და საფრანგეთში. მე არ უნდა გაგვიკვირდეს მაჩვენებს ჩვენი ეკოლოგიური მდგომარეობა, მაგრამ ეს რეალურად ასახავს ფინანსურ ვითარებას, რაც აქვს ჩვენს მოსახლეობას და შესაძლებლობებს. შეიძლება იყოს ის, რომ საქართველოს ავტოპარკი ძველია, ეს ძალიან დიდი ხანია ვიცით. მაგრამ საინტერესოა ის, რომ ეს რეალობა უბრალოდ არ იცვლება, წლების მიხედვით თუ ჩავხედავთ მონაცემებს. რა თქმა უნდა, ამ ავტომობილების მფლობელებთან ცალ-ცალკე და ინდივიდუალურად ვერავინ მივა და მას ვერავინ შეაცვლევებს. მაგრამ იყო რამდენიმე ღონისძიება, მათ შორის ხელისუფლების მხრიდან ახალი ავტომობილების შედარებით ნაკლებად გარემოს დამაბინძურებელი ელექტრომობილებისა და ჰიბრიდების წასახალისებლად გატარებული. მათ შორის იყო გამბეჟების განსხვავებული რეჟიმი და ის დღესაც მოქმედებს, იგივე ტექნოლოგიების ამოქმედება და ასე შემდეგ, ბევრი სხვადასხვა თემა. ამავე დროს პრაქტიკულად გაცხადებულია თბილისის მთავრობის მხრიდან, რომ დედაქალაქში ყველაზე მეტი ავტომობილი კონცენტრირდება და რომ ისინი ყველაფერს გააკეთებენ საიმისოდ, რათა საზოგადოებრივი ტრანსპორტი მოწესრიგდეს და პირადი ავტომობილებით გადაადგილება დიდი დისკომფორტი იყოს. მეორე პუნქტი ამ სრულიად ღია ტექსტებით გაზიარებულ გეგმებში ატანადია მისაღებიც თუ საზოგადოებრივი ტრანსპორტი მართლაც იქნება ისე გამართული, რომ არჩევანის გაკეთებისას იაფ მგზავრობასთან ერთად დროის და ნერვების დაზოგვის საშუალებაც სწორედ საზოგადოებრივი ტრანსპორტის არჩევანი წარმოადგენდეს, მაგრამ ჯერ აქედან ცოტა შორს ვართ. თბილისის მერიის გეგმით 2021 წლისათვის 1000-მდე ავტობუსი იმოძრავებს ქალაქში, ახალი ავტობუსები კი ძველებს ეტაპობრივად ჩაანაცვლებენ და ეს პროცესი დაწყებულია. მათ შორის უნდა გამოჩნდეს ელექტრობასებიც, რომელზეც ტენდერი სულ ახლახან დადგა დღის წესრიგში. იქამდე ეგრეთ წოდებული ბოგდანის ტიპის ყვითელი ავტობუსების ტექნათვალიერების პროცედურებია, ჯერ კიდევ გასავლელი და დასასრულებელი და დიდი ალბათობით, როგორც ამას თბილისის მერის მოადგილე მაია ბითაძე ვარაუდობს, უმეტესობა ამ ძველი ყვითელი ავტობუსებისა მოთხოვნების დაკმაყოფილებას ვერ შეძლებს და შესაბამისად ეს ყვითელი ავტობუსები, რომლებიც დღეს მგზავრების გადაყვანას ემსახურება, ჯარში გამწესდება. და უნდა ვაღიარო, რომ კარგია რეგიონებისათვის მათ გადაცემას, რომ აღარ ლაპარაკობენ, ისე როგორც ეს ადრე იყო. რა მნიშვნელობა აქვს სადივლის გაუმართავი და გარემოსათვის ზიანის მომტანი ტრანსპორტი დედაქალაქში თუ რეგიონში? ფაქტია, რომ ეს არ უნდა ხდებოდეს. და კიდევ ერთსაც ვიტყვი, საზოგადოებრივი ტრანსპორტის სიახლეებთან დაკავშირებით, რა თქმა უნდა, 2021 წლიდან დედაქალაქის მოსახლეობას ტრანსპორტის საფასურის გადასახდელად ყოველთვიური აბონემენტის შეძენა შეეძლება. 21 წელი ცოტა გვიანი მგონია, მაგრამ რეალურად ერთიანი აბონემენტები ნამდვილად კარგი პრაქტიკაა და არანაკლებ მნიშვნელოვანია ისიც, რომ ტურისტები თბილისის საზოგადოებრივ ტრანსპორტში მგზავრობის საფასურს უცხოური საბანკო ბარათით გადაეხდიან, ეს კომფორტი იქნება როგორც ადგილობრივებისთვის, ისე ნებისმიერი სტუმრისათვის, ვინც დედაქალაქში აღმოჩნდება. ჩვენ გუშინ დავაანონსეთ საქმიანი დილის ეთერში, რომ ძალიან განსაკუთრებულ ყურადღებას მივაქცევთ ამ თუ ვითარებაში ტურიზმის თემას და სწორედ კვლავ ამ თემაზე მივდივართ და ყველას და ნებისმიერს, ვინც ამ თემიდან გამომდინარე, იქნება ეს მსხვილი საშუალო თუ შედარებით მცირე ზომის წარმომადგენელი ბაზრისა, განსაკუთრებულ ყურადღებას მივაქცევთ და გავაანალიზებთ, შევეცდებით გავაზიაროთ ის ინფორმაციები რეალურად, რაც ვრცელდება ამ თემასთან დაკავშირებით. ჩვენც მოვიკითხავთ არა? რა თქმა უნდა. და გავწდებით ამ შემთხვევაში დედაქალაქსაც კასტელომარემ რუსეთის ავიასანქციებით არც მეტი არც ნაკლები მილიონ ნახევარი ლარის ზარალის შესახებ აცხადებს. ამ კომპლექსის მენეჯმენტი აცხადებს, რომ სტატისტიკურად 60-70% სწორედ რუს ტურისტებზე მოდიოდა. მარკეტინგის მენეჯერი Booking.com-ზე აქციების
დაწყებაზე უკვე აცხადებს საკმაოდ მნიშვნელოვან აქციებზე და მათ შორის მინდა გითხრათ, რომ არის ეგრეთ წოდებული ფასდაკლებები ქართული ბაზრისთვისაც თითქმის 20%-იანი, ასე რომ იჩქარეთ მეგობრებო. ეს რაიმე უცბად მან არ გაიხსნას ახლა ისე რუსეთის ბაზარი და მე ვერ ილივლებთ არაჩვეულებრივი ხედით თკბობისას პარალელურად აი ამ არჩეულებრივ ადგილას განთავსებულ კომპლექსიდან. კასტელო მარეს მესვეურები ევროპის ქვეყნებში, მათ შორის იტალიასა და გერმანიაშიც არიან წარმოდგენილნი, გულისხმობ რომ ამ ქვეყნის მოქალაქეებსაც თავაზობენ ამ ტურებს, ასევე საუბარი არის პოლონეთის ბაზარზეც, ისრაელის და იორდანიის ბაზრებზეც ამ კომპლექსის მენეჯმენტიც ემზადება გასასვლელად. იორდანიიდან სეზონის ბოლოსთვის კი უკვე სტუმრებს ელიან და იმედია უფრო ყოჩაღად და იმედიანად იქნებიან. კასტელო მარეს და ასევე ზღვისპირეთის სხვა წარმომადგენლებიც დარწმუნებული ვარ, ეს შედარებით რთული დროებაც გადაივლის. დეპრესიული მენტორებიც არ იქნებიან ამ ქვეყნად, რომლებიც დღეს სამწუხაროდ უნდა აფრქვევდნენ ოპტიმიზმ, გვეხმარებოდნენ ალტერნატიული ბაზრების მოძიებაში, ხვდებოდნენ, ყოველდღიურად კითხულობდნენ და იმედია ასეც ხდება. აგერ კიდევ ერთი მაგალითი თუ როგორ მოახერხა ერთმა კომპანიამ ესწავლა ჭკუა 2006 წლის ემბარგოს პერიოდში და დღეს შედეგებიც აქვს. ნაბეღლავის მფლობელი კომპანიის წყალი მარგებელის დამფუძნებელი ავთანდილ სიმონიშვილი ტაბულასთან ამბობს, რომ 2006 წლის ემბარგოს შემდეგ კომპანიამ წარმატებით შეძლო დივერსიფიცირება უცხო ბაზრებზე და ამჟამად რუსეთზე ნაკლებად არის დამოკიდებული. პირველი ემბარგო 2006 წელს რომ იყო მას შემდეგ ჩვენ შევეცადეთ დივერსიფიცირებას ჩვენი ექსპორტების და ჩვენმა პარტნიორებმაც გვირჩიეს რომ როგორც ინვესტირებაში ასევე გაყიდვებში მოგვეხდინა ამ დივერსიფიკაცია. რუსეთი ჩვენი დომინანტი არ არის ექსპორტებში, ის არის დაახლოებით 7-დან 10%-მდე ამბობს სიმონიშვილი და მისი თქმით 2006 წლის ემბარგოს გადატანა მარტივი არ აღმოჩნდა. თუმცა ნაბეღლავმა შემდგომში ახალი ბაზრები აითვისა და კომპანია რომელიც ამჟამად 33 ქვეყანაში ახდენს ექსპორტს, რომელიმე ერთ ბაზარზე საერთოდ არ არის დამოკიდებული. მე მგონი ეს კარგი მაგალითია იმისთვის, რომ ბიზნესებს ჰქონდეთ სურვილი და ყოველ შემთხვევაში პრეტენზია იმასთან დაკავშირებით, რომ ასე მშვიდად შეეძლოთ ყოფნა სხვადასხვა პოლიტიკური რყევებისა. სხვათა შორის ტაბულასთვის მიცემულ ამავე ინტერვიუში სიმონიშვილი იმასაც აღნიშნავს, რომ ძირითადად ნაწარმოები პროდუქცია DST სივრცეში გაიტანეს, წინა წლების გამოცდილებიდან კი შეეცადნენ ნაკლები დამოკიდებულება ჰქონოდეთ ნებისმიერ ქვეყანაზე. მარტო რუსეთი კი არ არის, თურქეთშიც აირია სიტუაცია, ლირა ძალიან თამაშობს ხოლმე. ამისთვის უნდა იყო მზად, რომ ნებისმიერ ქვეყანაში რაღაცა როცა ხდება, დამოკიდებული არ იყო ამ ერთ ქვეყანაზე და ჩვენ ეს მოვახერხებთ, ამბობს ნაბეღლავის დამფუძნებელი. შენ თუ გახსოვს მამუკა ხაზარაძის ინიციატივა, როცა ტურისტული ემბარგო მოხდა, პირდაპირ ჩარტერული რეისების დაფინანსებაზე, ადგილობრივი ავიაგადამზიდავის მიერ, რომ 10 ჩარტერული რეისი განხორციელებული იყო უკრაინიდან. და BMG-მ სულ დეტალებში მოიკითხა ეს ყველაფერი გუშინ. ეს ამბავი ნოდა რადეიშვილი არის ამ ამბის ხელმძღვანელობაში, მამუკა ხაზარაძეს ერთ-ერთი პროექტის რისი დეველოპმენტის დირექტორი. ამ ეტაპზე ქართულ და უკრაინულ ტურისტულ სააგენტოებთან, ასევე ქართულ ავიაკომპანიებთან მიდის მუშაობა. აი რა ფორმით უნდა მოხდეს უკრაინიდან საქართველოში ტურისტების შემოყვანის ხელშეწყობა ამ მუშაობის პროცესში გამოჩნდება. ეს შეიძლება იყოს როგორც რეგულარული რეისების, ისე ჩარტერების სუბსიდირებაც. ის ასევე ამბობს, რომ TBC ჰოლდინგი არა მხოლოდ Georgian Airways-ის, არამედ კიდევ ერთი ქართული ავიაკომპანიის MyWay Airlines-ის დაფინანსებას განიხილავს და ამ ეტაპზე არ სახელდება ტურიზმის მხარდასაჭერად რა მოცულობის თანხა გამოიყოფა ჯამში TBC ჰოლდინგიდან, თუმცა ამბობენ, რომ სურთ უკრაინელი ტურისტების საქართველოში ჩამოყვანა აგვისტოდან დაიწყოს. დღეს რა ვითარება აჭარის ზღვისპირეთში არც ეს გამოგვჩენია და ბათუმში მოხვედრილმა ლევან თაღიაშვილმა საქმიანი მივლინებისას მიმდინარე სეზონის ამბებიც მოიკითხა. მოდი ნახოთ როგორ დახვდა ტურისტული სეზონი აჭარაში დღეს. დაუქმდება თუ არა 8 ივლისს ამოქმედებული ავია ემბარგო და აღდგება თუ არა რუსეთს საქართველოს შორის პირდაპირ ფრენები ჯერჯერობით გაურკვეველია. ბათუმში როგორც ადგილობრივები გვიყვებიან რუსი ტურისტების ნაკლებობა უკვე იგრძნობა. აჭარის მთავრობაში ამბობენ, რომ რეგიონი მაქსიმალურად ცდილობს ბაზრების დივერსიფიკაციას და სამისოთ რამდენიმე სარეკლამო კამპანია დაგეგმილი სხვადასხვა მიმართულებით. როგორც აჭარის მთავრობის ფინანსთა მინისტრი ჯაბა ფუტკარაძე ამბობს, კურორტ გოდერძის განვითარებაც აქტიურად მიმდინარეობს და მომავალში აჭარა 4 სეზონიანი კურორტი გახდება, რაც ადგილობრივ მოსახლეობას და რეგიონს შემოსავლების გაზრდაში დაეხმარება.
ზრდა აუცილებლად გვექნება აბსოლუტურად ყველა ის დაგეგმილი ღონისძიება, ფორუმი, ფესტივალი განხორციელდება. მნიშვნელოვანია აგრეთვე ცენტრალურ ხელისუფლებასთან ერთად ჩვენ მუშაობთ სხვადასხვა მიმართულებით იმისთვის, რომ მოხდეს მაქსიმალურად აღმოფხვრა იმ ვიზიტორების დანაკლისს, რაც ჩვენ მივიღეთ განვითარებული სიტუაციიდან გამომდინარე. წელს ვახორციელებდით 16 სამიზნე ქვეყანაში სხვადასხვა მარკეტინგულ აქტივობებს და რა თქმა უნდა ბიუჯეტით ჩვენ ვაგრძელებთ, უფრო ინტენსიურად ვახორციელებთ სხვადასხვა კამპანიებს და გამომდინარე აქედან ველოდებით, რომ წლის განმავლობაში გვექნება არა რა თქმა უნდა იმ დაგეგმილი ზრდა, თუმცა ზრდა აუცილებლად გვექნება. გამოსავლის პოვნას ცდილობს უძრავი ქონების სექტორიც, რადგან როგორც თბილისი კაპიტალის კვლევაში აღნიშნული, უცხოურ მყიდველთა წილი ბათუმის საბინაო ბაზარზე 2018 წელს 36% იყო, სადაც ყველაზე მეტად უკრაინელი და რუსი მოქალაქეები ჭარბობდნენ. სასტუმრო აპარტამენტების მფლობელები, რომელიც მოცემულ შემთხვევაში მისი ოპერირებით, ანუ გაქირავებით, ესე დავთქვათ, გარკვეულ შემოსავალს იღებენ, გარკვეული ესე ვთქვათ, შეხება კიდევ ერთხელ გავუმეორდებით და ვიტყვი აღნიშნულ საკითხს ექნება, თუმცა სამომავლოდ ჩვენი მიზანი კიდევ ერთხელ გავუმეორდებით და ვიტყვი, უნდა იყოს კიდევ უფრო აქტიურად ახალი ბაზრებიდან, ესე ვთქვათ, პოტენციური ტურისტები მოზიდვა. ტურისტული ემბარგოთი ყველაზე მეტად დიდი ალბათობით მცირე და საშუალო ბიზნესი დაზრალდება. ამიტომ საინტერესოდ ჩავთვალეთ მათთვის გვეკითხა თუ რას ფიქრობენ 2019 წლის საზაფხულო სეზონზე და მათი აზრით სამომავლოდ რომელ ბაზრებზე უნდა გაკეთდეს აქცენტი. დაახლოებით 1 თვის წინ დავიწყეთ აქტიურად გაქირავება, მაგრამ განვიცდით რუსი ტურისტების ნაკლებობას რა. ქვეყანაში შექმნილმა ვითარებამ შესაბამისად იმოქმედა სანქციებმაც ფრენების აკრძალვა. მხოლოდ რუსებზე არ ვიყავით დამოკიდებული, იყო ქართველები სხვადასხვა ქვეყნიდან, უნდა აღინიშნოს, რომ სხვადასხვა ქვეყნიდან წელს შარშანდელთან შედარებით უფრო მეტი ტურისტი ჩამოვიდა. რა თქმა უნდა, უკეთესი იქნება თუ აქცენტი გაკეთდება ევროპულ ტურისტებზე, ევროპიდან, ამერიკიდან მომავალი ჩინეთიდან თქვენც აღნიშნეთ. უფრო კარგი იქნება თუ გაკეთდება ეს აქცენტი, იმიტომ რომ პოპულარიზაცია მოხდება ჩვენი ქვეყნის მსოფლიოს მასშტაბით და უკეთესი იქნება რა ჩემი აზრით. მიუხედავად იმისა, რომ ბათუმში ბევრი რუსი ტურისტი არ შეგხვედრია, რამდენიმე მათგანს მაინც ვიკითხეთ. ფიქრობენ თუ არა, რომ საქართველოს სამოგზაუროდ საშიში ქვეყანაა და ეთანხმებიან თუ არა მათი ქვეყნის პრეზიდენტს. ბათუმში ძალიან კარგი ზღვა, მოგწონს ქართული სამზარეულოც. ამიტომ ჩამოვედით რუსეთიდან თქვენი ქვეყნის სანახავად. ვლადიმერ პუტინს არ უთქვამს, რომ აქ ცუდია. მან აღნიშნა, რომ გარკვეული მოუწესრიგებლობა და რუსი ტურისტების მდგომარეობა საფრთხე არ უნდა დაემოქროს. მე ვფიქრობ, რომ არანაირი საშიშროება აქ არ არის. ამიტომაც ჩამოვედი ბათუმში. ადამიანები თვითონ აკეთებენ საკუთარ არჩევანს, ამიტომ ჩვენ ჩავთვალეთ, რომ აქ ყველაფერი რიგზეა. ქართველები ჩვენთან მოგზაურობენ, ჩვენ საქართველოში. რომ არ ვფიქრობ, რომ რაიმე პრობლემა არსებობს. ბათუმში პირველად ვარ, აქაურობა ძალიან ლამაზია. ძალიან დაცულად გრძნობ თავს და ბედნიერები ვართ. არანაირ პრობლემას არ შევხვედრივართ უსაფრთხოების კუთხით. ქართველები ძალიან გახსნილი და სტუმართმოყვარე ხალხი ხართ. საბოლოო ჯამში არჩევანის გაკეთება მაინც ჩვენზეა. უფრო მეც ვიშრომებთ, განვითარდებით და მაღალ მხარჯველ უნარიან ტურისტებს მოვიზიდავთ თუ რუსეთის პოლიტიზირებულ, მაღალ რისკიან და დაბალ შემოსავლიან ბაზარზე დავრჩებით დამოკიდებული. Pirveli ქობულეთში ამ დღეებში არ გამოუვლია, გორში გვეჩქარებოდა, თუმცა სიახლე აქეთეც არის, ვიდრე ურეკის სანაპირო ზოლს რეაბილიტაცია ჩაუტარდება და ეს პროცესი გაზაფხულზე უკვე უნდა დასრულებული იყოს. ქობულეთის სანაპირო ზოლიც განახლდა. მართალია ცოტა დაგვიანდა ამ სამუშაოების დასრულებამ უყო შემთხვევაში რაც გეგმის მიხედვით იყო გაწერილი, მაგრამ რადგან დასრულდა ის უკვე კარგია. პარალელურად კი შეგვიძლია ახლა მუნიციპალური განვითარების ფონდის მიერ მომზადებული ვიდეო გაჩვენოთ, როგორ გამოიყურება 9 მილიონიანი პროექტის შედეგი ქობულეთში. მაიაც კიტიშვილის ერთ-ერთი პირველი ჩასვლა იყო, მას შემდეგ რაც მინისტრი გახდა და ისეთი
შედეგიც ეს პირველი გამოწვევა, იმიტომ რომ ეს გეგმასაცდენილი პროექტი იყო. მინისტრის რანგში, ხო, და ყველაზე დაგვიანებული ეს. რომლის დაბრუნებაც კალაპოტში გახდა საჭირო. კარგი, აი ესეთია კარგი ამბავი მივიღეთ ქობულეთში. ეხლა აი ასეთი ფრინველების გადაფრენის სიმაღლიდან აღებული კადრებიდან ხმელეთზე დავბრუნდეთ. TBC კაპიტალის დირექტორთა რაოდენობა ანა რო იცოდეს 3-მდე გაიზარდა. გიორგი თხელიძესთან ერთად TBC კაპიტალის დირექტორთა ნუსხას გიორგი არველაძე და მერი ჩაჩანიძე დაემატა. ორივე მათგანს აქვს სხვათა შორის წარმომადგენლობითი და ხელმძღვანელობითი უფლებამოსილება. ამავდროულად გიორგი გოგშელიძეს, ნინო მარხულიას და ანა ღამბაშიძეს მიენიჭა ასევე შეუზღუდავი უფლებამოსილებები. გადაწყვეტილება TBC კაპიტალის 100%-იანი წილის მფლობელმა პარტნიორმა TBC-მ, ანუ ბანკმა, გენერალური დირექტორის ვახტანგ ბუცხრიკიძის სახით მიიღო. სხვათა შორის Forbes-ის კვირაში ზუსტად ზეგ ჩვენ გვექნება პატივი, რომ გიორგი თხელიძეს და გიორგი არველაძეს უმასპინძლოთ ძალიან ბევრ საინტერესო საკითხზე გვექნება საუბარი. და გიორგი რომ იცოდეს სიახლებია მაქთში. რუსთაველის გამზირზე მდებარე სახვითი ხელოვნების მუზეუმის მფლობელ კომპანია მაქთის ახალი დირექტორი ყავს ბიზნეს რეესტრის მონაცემებით. ამ თანამდებობაზე ლევან ვაშაკიძე მისმა მოადგილემ კახაბერ ვებხოძემ ჩაანაცვლა. მუზეუმი 2018 წლის 2 ოქტომბერს გაიხსნა და მასში დამფუძნებლების გია ჯოხთაბერძის და მარინა შევარდნაძის ოჯახის სურათების კერძო კოლექცია წარმოდგენილი, რომელიც 80-მდე მხატვრის 3500 ხელოვნების ნიმუშს მოიცავს. რეესტრის მონაცემებს თუ ჩავხედავთ, კომპანიის მთავარი აქციონერი სწორედ გიორგი ჯოხთაბერძია. დანარჩენ ბიზნეს სიახლეებში მოგიყვებით და მოდით დავიწყოთ. ჯერ არ დაწყებული ემბარგო რუსეთის მხრიდან ეკონომიკის და მდგრადი განვითარების მინისტრის განცხადებით საქართველოსთვის მისი ძალაში შესვლის შემთხვევაში 4 მილიარდიან ზარალს გულისხმობდა. ბათუმში აღმოსავლეთ პარტნიორობის 10 წლის იუბილეისადმი მიწყობილი საერთაშორისო კონფერენცია დღესაც გრძელდება. ივნისში საქართველოს სახელმწიფო ვალი 658 მილიონი ლარით არის გაზრდილი. ნავთობპროდუქტების იმპორტიორთა კავშირის ინფორმაციით 2019 წლის ივნისში ქვეყანაში საცხებ საფოხი მასალების იმპორტმა 1900 ტონა შეადგინა, რაც 100 ტონით აღემატება მაისისთვის მაჩვენებელს. ქვეყნების მიხედვით 2019 წლის ივნისში საცხებ საფოხი მასალების იმპორტის ყველაზე დიდი მოცულობა განხორციელდა ირანიდან 470 ტონა, რაც მთელი იმპორტის 24.7%-ია. მოდის თურქეთი და მას მოჰყვება რუსეთი და დანარჩენი ქვეყნები არის უკვე რიგში. 2019 წლის ივნისში საქართველოში საავიაციო ნავთის იმპორტმა 8.8 ტონა შეადგინა, რაც 3.2 ტონით ნაკლებია მაისისთვის მაჩვენებელთან შედარებით. ქვეყნების მიხედვით ამ შემთხვევაში 2019 წლის ივნისში საავიაციო ნავთის იმპორტის ყველაზე დიდი მოცულობა განხორციელდა ეგვიპტიდან, მას მოყვება მისი წილი იყო 45.9%, მას მოყვება თურქეთი 35.2%-იანი წილით და თურქმენეთი 19.3%-ის წილით. ამ წლის იანვარ-ივნისის თვეების განმავლობაში საავიაციო ნავთის იმპორტმა ჯამში 51.7 ტონა შეადგინა, რაც 10.9 ტონით მეტია გასული წლის ანალოგიური პერიოდის მაჩვენებელზე. იმპორტიორთა კავშირის პროგნოზით, თუ არ აღდგა რუსეთ-საქართველოს შორის ავიამიმოსვლა, მომდევნო თვეებში საავიაციო ნავთის იმპორტი მაშინ შემცირებას განაგრძობს. 2019 წლის ივნისში ნავთობის ბიტუმის იმპორტმა 19.9 ტონა შეადგინა და ეს დაახლოებით 5.3 ტონით აღემატება მაისისთვის მაჩვენებლებს თუ დავადარებთ. მთელი იმპორტი მოდის ირანის ისლამურ რესპუბლიკაზე. იანვარ-ივნისის თვეების განმავლობაში სანავთობო ბიტუმის იმპორტმა შეადგინა 63.7 ტონა, რაც 30.1 ტონით მეტი იყო გასული წლის ანალოგიური პერიოდის მაჩვენებელთან შედარებით. მიმდინარე ეტაპზე ფიქსირდება სანავთობო ბიტუმზე იმპორტის რეკორდულად მაღალი მაჩვენებელი, რაც განპირობებული არის მასშტაბური ინფრასტრუქტურული სამუშაოებით. და იქვე აღნიშნული არის, რომ ტენდენცია მომავალ თვეებშიც გაგრძელდება. საერთაშორისო გამჭვირვალობა საქართველოს სახელმწიფოს კუთვნილი საპარტნიორო ფონდის საქმიანობის შესახებ განაახლა ანგარიში. ორგანიზაციის მიმოხილვის მიხედვით მნიშვნელოვანია, რომ ფონდს ოფშორულ კომპანიებში ინვესტირება შეეზღუდოს. ფონდის მიმოხილვაში ნათქვამია, რომ საპარტნიორო ფონდის საქმიანობაში გამჭვირვალობის პრობლემებია. გამჭვირვალობა აღნიშნავს, რომ ფონდის მიერ დაფინანსებული ერთ-ერთი პროექტის წინანდლის სასტუმრო რედისონისათვის ფონდმა ინვესტიცია ოფშორულ კომპანია Silk Road Group-ში ჩადო. ფონდის მიერ დაფინანსებული პროექტების გამჭვირვალობა
გამჭვირვალობის უზრუნველყოფის კუთხით კი დამატებით რეგულაციები უნდა იყოს შემოღებული და უმჯობესი იქნება თუ კანონის დონეზე აიგრძელება საპარტნიორო ფონდის სახსრების ისეთი იურიდიულ პირებზე გაცემა, რომელიც რეგისტრირებული არიან ოფშორულ ზონაში, ასევე იმ იურიდიულ პირებზე, რომელთა წილს ან აქციებს პირდაპირ ან ირიბად ფლობს ოფშორულ ზონაში რეგისტრირებული პირი. აღნიშნავს საერთაშორისო გამჭვირვალობა საქართველოს მიმოხილვაში. პორტფელში არსებული პროექტების ჯამური ღირებულება კი 2.5 მილიარდი ამერიკული დოლარია და კიდევ უფრო მეტი, საიდანაც ფონდის ინვესტიციების წილი არის 330 მილიონი დოლარი. ბოლო განახლებული ინფორმაციით ექსპორტზე 4000 ტონა ატმის და ვაშლატამის გასვლა დაფიქსირდა. ამ დროისათვის კახეთში მოსავლის აღების პროცესი აქტიურ ფაზაშია. გარემოს დაცვის და სოფლის მეურნეობის მინისტრის მოადგილემ აღნიშნა, რომ სამინისტრო ცდილობს ფერმერებს მოსავლის აღების და დაბინავების პრობლემა არ შეექმნათ. ამავე დროს ექსპორტის ხელშეწყობის მიზნით ყველა საჭირო დოკუმენტაციის მომზადება და გაცემა ერთი ფანჯრის პრინციპით მიმდინარეობს. ამ ეტაპისათვის ატმის და ვაშლატამის მოსავლის აღება პიკურ პერიოდში და ღამის განმავლობაში დაახლოებით 800,000 ტონა ხილი იკრიფება. დღის მონაცემებით საქართველოსთან 4000-მდე ტონა ატმის და ვაშლატამის ექსპორტია განხორციელებული. საქართველოს საავტომობილო გზების დეპარტამენტის წარმომადგენლებმა საზედამხედველო კომპანიებს დაგეგმილ პროექტებზე გამოსაცხადებელ ტენდერებთან დაკავშირებით ინფორმაცია წინასწარ მიაწოდეს. შეხვედრა ამისთვის საგანგებოდ შედგა. დეპარტამენტის ამ ინიციატივის მიზანი არის, რომ სატენდერო პროცედურები იყოს უფრო მეტად გამჭვირვალე და ეფექტური, რათა დაინტერესებულ კომპანიებს ჰქონდეთ შესაძლებლობა ტენდერის გამოცხადებამდე გაეცნონ ამ პროექტებს, უკეთესად მოემზადონ და კონკურენტულ გარემოში უზრუნველყოფილი იყოს ღია და თანაბარი პირობები. ამ შეხვედრაზე განხილული იყო სახელმწიფო ბიუჯეტით დაფინანსებული შესასრულებელი მიმდინარე შეკეთების, პერიოდული შეკეთების, რეაბილიტაციის, რეკონსტრუქციის, მშენებლობის, სტიქიური და სხვა ფორს-მაჟორული მოვლენების შედეგების ლიკვიდაციის და ნაპირსამაგრის სამუშაოების საზედამხედველო მომსახურების შესყიდვის მიმართულებით გამოსაცხადებელი ტენდერების და სატენდერო დოკუმენტაციების პროექტები. კურსის რეგიონში გზების რეაბილიტაციისათვის 120 მილიონი 600,000 ლარი დაიხარჯება. რეგიონული განვითარებისა და ინფრასტრუქტურის სამინისტროს საქართველოს საავტომობილო გზების დეპარტამენტს შესაბამისი სახელმწიფო შესყიდვა აქვს გამოცხადებული. პროექტს მსოფლიო ბანკი აფინანსებს. სახელმწიფო შესყიდვა მოიცავს გზების რეაბილიტაციას და მოვლე შენახვას. პროექტი სრულად 5 წელში უნდა დასრულდეს. ადიგენში მლაშე მოხე დერცელი კიკიბოს დამაკავშირებელი გზის მშენებლობა შეჩერდა. კომპანია სამუშაობს ხეების მოჭრის ნებართვის მიღების შემდეგ გააგრძელებს. ამისთვის სამინისტრომ მთის ის ნაწილი, სადაც გზა გაივლის, ტყის ფონდიდან უნდა ამოიღოს. სოფელ კიკიბოსთან მეწყერის შედეგად დაზიანებულ მონაკვეთთან ალტერნატიული გზის მშენებლობისათვის 315,476 ლარი დაიხარჯება. ხელშეკრულება შეპესე არალთან 12 მაისს გაფორმდა და როგორც ადგილობრივ თვითმმართველობაში სამხრეთ კარიბჭესთან განმარტეს, გამოყოფილი ტყის ფონდი, სადაც ალტერნატიულმა გზამ უნდა გაიაროს, საკმარისი არ აღმოჩნდა. სპეციალური განკარგულების მოლოდინში კი შეპესე არალმა სამუშაოები შეაჩერა. კომპანიის დირექტორი განმარტავს, რომ მას შემდეგ, როდესაც ნებართვას მიიღებენ, სამუშაოები კვლავ გაგრძელდება. ხელშეკრულების მიხედვით შეპესე არალმა სამუშაოები ხელშეკრულების გაფორმებიდან 2 თვეში უნდა დაასრულოს. ალტერნატიული გზის სიგრძე კი 350 მეტრი იქნება. ქუთაისში გალაქტიონ ტაბიძის ქუჩის რეაბილიტაციისათვის გამოცხადებული ტენდერი დღეს უნდა დასრულდეს. მერია აღნიშნავს, რომ გამარჯვებულის გამოვლენის შემდეგ უკვე სამუშაოების განახლდება, რომელიც გახანია შეჩერებულია. ტაბიძის ქუჩაზე სამშენებლო სამუშაოების შეჩერების გამო შეპესე ჯეოსერვისთან შეწყდა ხელშეკრულება და კომპანიის მიმართ შესაბამისი სანქციებიც გადადა. სამუშაოების გაგრძელებასთან დაკავშირებით კი ახალი ტენდერია გამოცხადებული, რომელიც როგორც გითხარით დღეს დასრულდება. სასწავლო ჰოლიდეინში იაპონური მართვის მოდელის პოპულარიზაციის მიზნით სამუშაო შეხვედრა შედგა, რომელსაც ქვეყანაში ოპერირებად კომპანიებთან ერთად იაპონიის საერთაშორისო თანამშრომლობის სააგენტოს წარმომადგენლებიც ესწრებოდნენ, რომლებმაც კაიზენის მოდელის შესახებ მეტი ინფორმაცია მოისმინეს და სხვადასხვა ვორქშოპებში მიიღეს მონაწილეობა. კაიზენის მართვის იაპონურ მოდელს მთელი მსოფლიოს მასშტაბით სხვადასხვა ორგანიზაცია უკვე წლებია აქტიურად იყენებს. საქართველოში 2017 წლიდან კაიზენ ინსტიტუტი ფუნქციონირებს, რომელიც კომპანიებს ამ მიმართულებით საკონსულტაციო მომსახურებას თავაზობს.
დღევანდელი შეხვედრა მოიცავს კაიზენის მეთოდოლოგიის გაცნობას საზოგადოებისადმი. ძირითადად წარმოდგენილი არიან საჯარო სექტორის და კერძო სექტორის უმაღლესი და საშუალო რგოლის მენეჯერები, რომელთაც შეიძლება დააინტერესდეთ ეს მიმართულება. ძალიან დიდ შედეგებს მოველით აი ამ ეფექტიან მართვის მოდელის დაფუძნებით საქართველოს ბიზნეს სექტორში. ბიზნეს სექტორის ახალისებას გამოიწვევს ადგილობრივი წარმოების ახალისებას, ინოვაციური პროდუქტების შექმნას, კონკურენტუნარიანობა ამაღლდება და შესაბამისად საექსპორტო პოტენციალი გაიზრდება. კაიზენის მართვის მოდელს იაპონელები ორგანიზაციებში დაბალი რგოლის თანამშრომლებიდან დაწყებული მაღალი რგოლის მენეჯმენტის ჩათვლით ყველანი ძალიან ხშირად იყენებენ. იცით რომ იაპონია წარმატებული ქვეყანა ეკონომიკურად, ეს კი ჩემი აზრით სწორედ კაიზენის მეთოდის დამსახურებაა. საქართველოს საქმიან წრეებში ეს მოდელი ნაკლებად გამოიყენება. არ არის დანერგილი და უფრო მეტიც. მის შესახებ ბევრმა არც იცის. თუ საქართველოში მსგავსი რამ დაინერგება, ეს ხელშეუწყობს ქვეყანაში ბიზნესის და ეკონომიკის განვითარებას. რუსეთში მე-12 მიკრორაიონში ახალი სასტუმრო აშენდება. იფო რუსთავს პროექტის ავტორმა უთხრა, რომ კომპლექსში კინოთეატრი, ყინულის მოედანი, საცეკვაო დარბაზი, რესტორანი და კომერციული ფართები იქნება განთავსებული. მოეწყობა მწვანე სივრცეებით. მთავარი შენობა, რომელიც სასტუმროს ფუნქციას შეითავსებს, 8 სართულიანი უნდა იყოს. კომპლექსი ძირითადად 2 ობიექტისაგან იქნება შემდგარი და ორივე შუშის ვიტრაჟებიანი მოეწყობა. ტერიტორია გარშემო კონსტრუქციით უნდა შემოისაზღვროს. სასტუმროს აშენება იმ ტერიტორიაზე დაგეგმილი, სადაც ახლა სტუდიისათვის განკუთვნილი შენობა მდებარეობს. Forbes-მა 2019 წლის ყველაზე მაღალ ანაზღაურებადი ცნობილი 100 ადამიანი დაასახელა, რომელთა შორის მოხვედრასაც სელებრიტებს მინიმუმ 37.5 მილიონი დოლარი სჭირდებოდათ. ეს მაჩვენებელი წინა წლის რეიტინგთან შედარებით 7%-ით არის გაზრდილი, ანუ ეს ცნობილი ადამიანები 7%-ით გამდიდრდნენ სულ მინიმუმ. ასეულში ბოლო პოზიციაზე ყველაზე ნაკლები ქონებით, ანუ სწორედ 27.500.000 დოლარით სელენზიონი სახელდება, რაც შეეხება ტოპ 5-ს Forbes-ის სიას, მარიამ ადამიანი და ლევან თაღიაშვილი გაგაცნობენ დილა მშვიდობის. Forbes-ის მიხედვით ანა ყველაზე მაღალ ანაზღაურებადი ცნობილი ადამიანი ტეილორ სვიფტია. 29 წლის მომღერალმა 2018 წლის ივნისიდან 2019 წლის ივნისის ჩათვლით 185 მილიონი დოლარი გამოიმუშავა. აღსანიშნავია, რომ გასულ წელს სვიფტის ტური, რომელიც მუსიკალური ალბომის Reputation-ის მხარდასაჭერად გამართა ამერიკის შეერთებული შტატების ისტორიაში ერთ-ერთ ყველაზე მომგებიანად დასახელდა და ჯამში 266 მილიონ დოლარს გაუტოლდა. ხოლო თავად ტურნემ 36 ქალაქი, 7 ქვეყანა, 4 კონტინენტი და 53 სტადიონი დაფარა. რის შედეგადაც სვიფტის შემოსავალი 345 მილიონი დოლარით გაიზარდა. იმავე წელს ტეილორმა დატოვა Big Machine Records-ის ლეიბლი, რომელთანაც მოზარდობის ასაკიდან თანამშრომლობდა და გადავიდა Republic Records-ში, რომელიც კომპანია Universal-ს ეკუთვნის. აქვე გეტყვით იმასაც, რომ წელს არ არის პირველი შემთხვევა, როდესაც ტეილორ სვიფტის სიის სათავეში ამ მსგავსი ფაქტი 2016 წელსაც დაფიქსირდა, როცა 1989 ალბომის პოპულარიზაციისათვის გამართული მსოფლიო ტურნეს ფარგლებში მისი შემოსავალი 170 მილიონი დოლარით გაიზარდა. Forbes-ის სიაში მეორე ყველაზე მაღალ ანაზღაურებადი ცნობილი ადამიანი კი 21 წლის ამერიკელი მოდელი კაილი ჯენერია, რომელმაც ერთ წელიწადში 170 მილიონი დოლარი გამოიმუშავა და ის ისტორიაში ყველაზე ახალგაზრდა მილიარდერია, ხოლო მისი მთავარი ფინანსური აქტივი კაილი კოსმეტიქსია, რომელიც მან 2015 წელს დააფუძნა. კომპანიის მთელ პროდუქციას კი კაილი თავისი აკაუნტების საშუალებით არეკლამებს სოციალურ ქსელში, რომლის წყალობითაც ბრენდი ძალიან სწრაფად ვითარდება კიდეც. ტეილორ სვიფტის შემდეგ მომდევნო მომღერალი Forbes-ის რეიტინგში 42 წლის კენი უესტია, რომლის ძირითადი შემოსავალიც Yeezy-დან აქვს. ეს სპორტული ფეხსაცმელების უმსხვილესი ქსელია, რომელიც Adidas-თან თანამშრომლობს და კომპანია კენი უესტს თითოეული გაყიდული წყლიდან 15%-ს უხდის. Yeezy-ის გაყიდვები ბოლო 1 წელიწადში 1 მილიარდ დოლარს გაცდა. მისი შემოსავალი ჯამურად 150 მილიონ დოლარს აღემატებოდა, არადა ჯერ კიდევ შარშან მომღერალი ამბობდა, რომ 53 მილიონი დოლარის ვალი ჰქონდა, თუმცა როგორც ჩანს ფეხსაცმელების კომპანიის მეშვეობით მისი მეორე დაბრუნება ვიხილეთ. შემდეგი ადგილი ჩვენს რეიტინგში უკვე სპორტსმენმა და ლეგენდარულმა ფეხბურთელმა ლიონელ მესიმ დაიკავა, რომლის შემოსავალიც წელს 127 მილიონი დოლარი იყო. აქედან 92 მილიონი დოლარი უშუალოდ ხელფასიდან
მიღებული შემოსავალი 35 მილიონი კი სპონსორებიდან. რაც შეეხება მის ტიტულებს, წელს 32 წლის ფეხბურთელმა ლა ლიგის და ესპანეთის თასის მოგება შეძლო. კიდევ ერთ მუსიკასთან უნდა გავამახვილოთ შევან ყურადღება ხუთაულში მოხდა ცნობილი ბრიტანელი მომღერალი 28 წლის ედ შირანი 110 მილიონი დოლარის ოდენობის შემოსავლით წლიურად. თაღის ძირითადი ნაწილი მან მუსიკით, უფრო კონკრეტულად კი ტურნეს მეშვეობით მოაგროვა, რომელსაც მიმდინარე წლის ზაფხულში ასრულებს. გარდა ამისა, შირანი ერთ-ერთ ყველაზე გაყიდვად მომღერლად სახელდება მისი ალბომი დივაიდიკი, რომელიც 2017 წლის მარტში გამოვიდა მსოფლიო ბესტსელერი გახდა და გრემიც მოიპოვა როგორც საუკეთესო პოპ შემსრულებელმა. 109 მილიონი დოლარი კი მიმდინარე წელს ფეხბურთელმა კრისტიანო რონალდუმ გამოიმუშავა, რომელმაც გამომდინარე იქიდან რომ 9 წლიანი თამაშის შემდეგ 2018 წელს რეალ მადრიდიდან იუვენტუსში გადავიდა და 20 წლიანი კონტრაქტი გააფორმა, 64 მილიონ დოლარამდე შეუმცირდა ხელფასი წლიურად. ხოლო თავად იუვენტუსმა 520,000 მაისური გაყიდა კრისტიანო რონალდუს წარწერით, რომლის ღირებულება ჯამში 60 მილიონ დოლარს გაუტოლდა. აქვე დავამატებ იმასაც, რომ მან უკვე მეხუთედ მოიგო FIFA და საუკეთესო ბომბარდირად არის აღიარებული UEFA-ს ჩემპიონთა ლიგაში. გარდა ამისა, პორტუგალიელი ფეხბურთელი ყველაზე პოპულარული სპორტსმენია სოციალურ ქსელში, რომელსაც დაახლოებით 400 მილიონი ფოლოვერი ყავს. და ისევ ფეხბურთით უნდა განვაგრძოთ რეიტინგი. ნეიმარია მე-7 პოზიციაზე, რომლის შემოსავლიც 105 მილიონი დოლარი იყო წელს. მან PSG-სთან 5 წლიან კონტრაქტს მოაწერა ხელი და 2022 წლამდე მისი ჯამური ანაზღაურება 350 მილიონი დოლარი იქნება. მისი ტრანსფერი ბარსელონა და სულ 263 მილიონი დოლარი დაჯდა და ის მეორე ყველაზე პოპულარული სპორტსმენია Facebook-ზე, Instagram-სა და Twitter-ზე, სადაც ჯამში 200 მილიონზე მეტი ფოლოვერი ყავს. სპორტსმენს არც სკანდალები აკლია, რადგან 2011-13 წლებში ის გადასახადების დამალვაში დაადანაშაულეს და ჯარიმის სახით 1,200,000 დოლარის გადაიხადა მან 2016 წელს. მერვე ადგილზე მუსიკალური ჯგუფი The Eagles გავიდა 100 მილიონი დოლარის შემოსავლით. ბენდის წევრები დონ ჰენლი, ჯო უოლში, ტიმოთი შმიტი, ვინს გილი და დიკონ ფრეი არიან. მათ გასულ წელს ხანგრძლივი ტურნე მოაწყვეს და თითო კონცერტში 3,5 მილიონი დოლარი აიღეს. ათელში მე-9 ადგილზე კი 79 წლის ფილმ მაგროი დასახელდა 95 მილიონი დოლარის წლიური შემოსავლით, რომლის მთავარი წყარო სატელევიზიო შოუა და თანაც საკმაოდ პოპულარული, თუმცა ანაზღაურებას ის რეკლამებიდანაც იღებს. აქვე დავამატებ, რომ ტოპ 100-ში 38 მომღერალია, 34 სპორტსმენი, 12 ცნობადი სახე, 11 მსახიობი, 2 ავტორი, 2 კომიკოსი და 1 ილუზიონისტი, ხოლო იმის მიუხედავად, რომ სის პირველ 2 ადგილას ქალები ინაწილებენ გენდერული თანასწორობის მხრივ ეს იდეალური ნამდვილად არ არის, რადგან ტოპ 100-ში სულ 16 ქალია, ხოლო აქედან ათეულში მხოლოდ 2 მოხვდა. ათეულს მოკრივე კანელო ალვარესი კრავს, რომლის შემოსავლით წელს 94 მილიონი დოლარი იყო. სტრიმინგ სერვის კომპანიამ, რომელიც ფლობს საავტორო უფლებებს ამ სპორტში, 2018 წელს 365 მილიონი დოლარი გამოიმუშავა 11 შეხვედრის გაშუქებაში. თავად ალვარესმა 2 დღეში პირველ 2 ჯგუფში 50 მილიონი დოლარი აიღო და მომავალში თითო ბრძოლაში მინიმუმ 35 მილიონ დოლარს აიღებს. აღსანიშნავია, რომ 94 მილიონი დოლარიდან მხოლოდ 2 მილიონია სპონსორებიდან მიღებული თანხა, დანარჩენი კი მთლიანად გამარჯვებებით აქვს მოპოვებული. მადლობა ლევანს და მარიამ საინტერესო მიმოხილვისთვის. დანარჩენს ყველაფერს Forbes-ზე უნდა გაეცნოთ და რა თქმა უნდა ძალიან საინტერესო მიმოხილვებს Forbes-ში. ჩვენ ახლა ამიტის პროგნოზს უნდა გადავხედოთ. გარემოს ეროვნული სააგენტოს ინფორმაციით კი ამიტი საქართველოში განპირობებული იქნება შავი ზღვის ჩრდილო-დასავლეთიდან მოქმედი შედარებით ცივი და ნოტიო ჰაერის მასების და სამხრეთიდან გავრცელებული ცხელი ჰაერის მასების ურთიერთქმედებით მოსალოდნელია დრო გამოშვებით ღობლიანობის მომატება. დასავლეთ საქართველოს უმეტეს რაიონში იქნება ხანმოკლე წვიმა, ზოგან ძლიერი და ელჭექი. აღმოსავლეთ საქართველოს ზოგიერთ რაიონში კი ხანმოკლე წვიმა და ელჭექი და შესაძლოა იყოს სეტყვაც. ზოგან იქროლებს დასავლეთის მიმართულების ძლიერი ქარი. ამასობაში სოხუმში წვიმის და ელჭექის ფონზე 25 გრადუსამდე გათბება ჰაერი, ისე როგორც ქობულეთში. ბათუმში 26 გრადუსი იქნება და აქაც იწვიმებს და ველოდებით ელჭექსაც. წვიმიანი ამინდი იქნება ქუთაისშიც, სადაც 28 გრადუსი დაფიქსირდება, 26 გრადუსია ნავარაუდევი ზუგდიდსა და ანაკლიაში ხანმოკლე წვიმის და ელჭექის ფონზე. ოზურგეთში 27 გრადუსი იქნება და აქაც მცირე წვიმას ელოდებიან, ონში 22 გრადუსი იქნება, გორში 30 გრადუსი დაფიქსირდება და ცხინვალში 29. მარნეულსა და რუსთავში უმეტესად უნალექოთ ჩაევრის დღე და 35 გრადუსს მიაღწევს ტემპერატურა. ახალციხეში ხანმოკლე წვიმა და ელჭექია ნავარაუდევი, ისევ როგორც ბორჯომში და 29 და 30 გრადუსი იქნება შესაბამისად. ბაკურიანში 25 გრადუსს მიაღწევს ტემპერატურა და ხანმოკლე წვიმა და ელჭექია მოსალოდნელი. ახალციხესა და სტეფანწმინდაშიც ხანმოკლე წვიმას და ელჭექს ვარაუდობენ და
მაქსიმალური ტემპერატურა 23 გრადუსი იქნება. 34 გრადუსს მიაღწევს თელავში ტემპერატურა და შესაძლოა იყოს ხანმოკლე წვიმა ელჭექით. თბილისში დრო გამოშვებით ღრუბლიანობის მატებას ველოდებით, დღის პირველ ნახევარში ხანმოკლე წვიმას ელჭექით, დღის მეორე ნახევრიდან კი დასავლეთის მიმართულების ძლიერი ქარი იქროლებს, მაქსიმალური ტემპერატურა კი 33 გრადუსი უნდა იყოს. Აი ესეთი იქნება 12 ივლისი ამინდის მიმართულებით და აუცილებლად საქმიანი იწყება ეს დღე. პირველი სტუმარი კი საქმიანი დილის ეთერში სულ რამდენიმე წუთში შემოგვიერთდება. გიბრუნდებით რეკლამის შემდეგ. რამდენიმე კვირის წინ, არც კი ერთი თვის წინ, თბილისის განვითარების ფონდის ხელმძღვანელობა ალექსანდრე ტოგონიძემ ჩაიბარა. ფონდის პორტფელში რამდენიმე მნიშვნელოვანი მიმდინარე პროექტი აქვს და არანაკლები რაოდენობით წინასწარ გაწერილი გეგმაშია. მიზნები და გაცხადებული სტრატეგია ტოგონიძეს თანამდებობაზე წარდგენის და უკვე ამ სტატუსით მუშაობის შემდეგ არ შეუძლია. ყოველ შემთხვევაში საჯაროდ არაფერი თქმულა, თუმცა ამასაც დავაზუსტებთ. თბილისის განვითარების ფონდის დირექტორი ალექსანდრე ტოგონიძე შემოგვიერთდა საქმიანი დილის ეთერში ნინი ლონგურაშვილთან ერთად. დილა მშვიდობისა. დილა მშვიდობისა. ანა მივესალმები საქმიანი დილის მაყურებელს. იცლება თუ არა სტრატეგია ამ კითხვაზეც აუცილებლად მოვისმენთ ალექსანდრესგან პასუხს. თუმცა მოდი დავიწყოთ დარეჯან მეფის სასახლის პროექტით, რომელიც ალექსანდრე ტოგონიძის ამ თანამდებობაზე გადასვლის შემდეგ ერთ-ერთი პირველი მასშტაბური პროექტი იყო, რომელიც დაანონსდა და შესაბამისად დაიწყო. წინ 16 თვიანი სამუშაო არის და 2 მილიონ ლარამდე თანხა, რომელიც ამ დროისთვის გაიწერა და ალექსანდრე ტოგონიძესთან უკვე შეგვიძლია დავიწყოთ საუბარი, რომელიც როგორც ვიცი უკვე თანამდებობაზე ყოფნის პერიოდში პირველი პირდაპირ ეთერი არის ხო? კი ბატონო. დღეს დილით როგორც მითხრა მან, წარმატებებს გისურვებთ პირველ რიგში ჩვენს ეთერში და დავიწყოთ აი ამ პროექტით. რა უნდა მივიღოთ წელიწად ნახევარში დარეჯან მეფის სასახლისგან? მოგესალმებით პირველ რიგში მადლობა მოწვევისთვის. დარეჯან დედოფლის სასახლე ეს არის ეროვნული ღირებულების ძეგლი არის და ერთ-ერთი ყველაზე თვალში საცემი ვიზუალური ეფექტი აქვს, მას ეს გალავანი რაც არის, რამოდენიმე კომპონენტისგან შედგება თვითონ ეს პროექტი. ერთი არის თვითონ გალავანის რესტავრაცია უნდა გაკეთდეს და მიწისქვეშა წყლები, რომელიც აზიანებს ამ გალავანს, ამის აცდენა უნდა მოხდეს გალავნიდან, ან დრენაჟის სისტემა უნდა მოეწყოს. ასევე თვითონ ერეკლეს აბანოს რესტავრაცია ხდება და ხდება თვითონ ეკლესიაში მოხატულობების კონსერვაცია. და ნუ რა თქმა უნდა იქ კეთილმოწყობის სამუშაოების გაკეთება ეზოში როგორც სარწყავი სისტემა, სანათები, დეკორატიული განათებები და ასე შემდეგ. პრაქტიკა აჩვენებს ხოლმე, როდესაც სამუშაოები იწყება, გეგმა ზოგჯერ კორექტირდება იმ რეალობიდან გამომდინარე, რაც ხდება თქვა სამუშაოების პროცესში. არც დიდი ხნის წინ დაიწყო ეს სამუშაოები, მაგრამ მაინც პირველი ეტაპის შემდეგ თუ დაკორექტირდა რა ბიუჯეტი ან თქვათ დრო იმ მდგომარეობიდან გამომდინარე, რაც დაგხვდა ამ სასახლეში. კი ბატონო, ზოგადად სპეციფიკა ფონდის, რადგან ძირითადად ისტორიულ უბნებში ოპერირებთ, არის ძალიან განსხვავებული ჩვეულებრივი სამშენებლო ან დეველოპერი კომპანიებისგან, იმიტომ რომ ხშირია შემთხვევა, როდესაც ხდება არქეოლოგია. ხშირია შემთხვევა, ვინაიდან ჩვენ ახალს არ ვაშენებთ და უბრალოდ რეაბილიტაციას უკეთებთ ხოლმე, რომ თვითონ კვანძები რო გაიხსნება კონსტრუქციულადაც გადასაწყობია პროექტი ხოლმე, რომ გრადობა და ამოდროულად ის ღირებულება, რისთვისაც არის ეს ისტორიულ-კულტურული ძეგლი, რომ შევინარჩუნოთ. იგივე დარეჯანის სასახლის მაგალითზე, მაგალითად სულ რაღაც გუშინ წინ აღმოჩნდა რაღაც არქეოლოგიური ფენა, რომელიც ჯერ ზუსტად არ ვიცით რა არის და რომელი წლით თარიღდება. შესაბამისად ჩვენ უკვე გავუშვით იქ არქეოლოგები, რომლებიც დაიწყებენ ამაზე მუშაობას, გაწმენდნენ, ნახავენ რა და როგორ არის და ესეთი რაღაცები ხშირ შემთხვევაში ვადების გადაწევას და პროექტის კორექტირებას იწვევს, იმიტომ რომ ეს არქეოლოგია რეალურად ზოგისთვის შეიძლება შემაფერხებელი არის, მაგრამ მთელი ეიშხი ამ ფონდის ეგ არის, რომ ესეთ ფასეულ რაღაცებს აღმოაჩენს ხოლმე. შეიძლება რაღაც ნაწილი პროექტი დაკორექტირდეს, მაგრამ ჯამური ვადებიდან რომ გადაუხვიოთ, არ ამგონია. ალექსანდრე, ჩვენ აუცილებლად შევეხებთ ეს კონკრეტულ პროექტებს თქვენი სტუმრობის პერიოდში, თუმცა დავიწყოთ საუბარი აი თქვენი ხელმძღვანელობის პოსტიდან რა იგეგმება, ან თუნდაც პროექტებთან დაკავშირებით, თუ უკვე არის რაიმე ცნობილი, თუ არის ცვლილებები, თუ უნდა შევიდეს რაიმე ცვლილება სხვადასხვა პროექტებში, რომელიც თბილისის მასშტაბით იმართება და საკმაოდ ბევრია. ძირითადად ეხლა გავყოთ პროექტები ორ ნაწილად, ანუ ერთი ეტაპი არის, როდესაც მიმდინარე სამშენებლო
სამუშაოები არის და იქ თუ აუცილებლობა არ იქნება პროექტის ცვლილებას არ გვეკმავთ, იმიტომ რომ ეს შეთანხმებულია ისტორიულ კულტურულ საბჭოსთანაც, შესაბამის უწყებებთანაც და ანუ პროექტს ასე ვთქვათ, საჭიროება არ აქვს რომ კორექტირება განიცადოს, მაგრამ არის მეორე მიმართულება, რომელიც ჯერ პროექტირების ეტაპზე ვართ და ან ამ წლის ბოლოს ან შემდეგ წელს უნდა დავიწყოთ მშენებლობები. ამ მიმართულებით რაღაცა წილი კორექტირებები შეიძლება იყოს, იმიტომ რომ მაგალითად ჩვენ ხა ახალი მიდგომა გვაქვს, რომ გვინდა რომ ამ სფეროს პროფესიონალები ჩავთოთ თვითონ საპროექტო დოკუმენტაციის მიღების დროს, ანუ აი ამ გადაწყვეტილებაში. როგორც იცი, შეხვედრაც გქონდათ იმ არასამთავრობოებთან, რომლებიც დაინტერესებული არიან აი ასეთი პროექტების მიმდინარეობისას, რომ ჩაერთონ პროცესებში. როგორ ითანამშრომლებთ აი ასეთ არასამთავრობოებთან, იგივე ჰამქართან და სხვადასხვა იმ კომპანიებთან, რომლებიც თქვენთან სასოფლოდ მოდიან? კი ბატონო, პირველ რიგში მინდა რომ ვისარგებლო და ეხლა მადლობა გადაუხადო მათ ჩართულობისთვის, ანუ ფონდი რასაც მუშაობს, ხო ეს არ არის მარტო რაღაცა ფონდს დაევალა, უნდა გააკეთოს და მოსჭა, ანუ ეს არის მართლა თბილისისთვის ძალიან ღირებული სამუშაოები. შესაბამისად, რაც უფრო მეტი ადამიანი იქნება ჩართული ამაში, ხო, თვითონ ფონდიც იქნება დაზღვეული, რომ უკეთესი ხარისხი დადოს და ზოგადად პროექტებისთვის ბევრად უფრო მომგებიანი იქნება. შესაბამისად, ეს ხომ არ გაწევს ცოტა პროცესებს, იმიტომ რომ იგივე თქვათ იმ ადამიანებში, ვინც ისტორიულ ძეგლების დაცვაზე მუშაობენ, ასთა სხვადასხვაობა ბუნებრივი პროცესი არის. აი როგორ მოხდება კონსენსუსი, ანუ რაზე გავა მთავარი კვანძი, ამოსავალი წერტილი, რა ფორმით იმუშავებთ მათთან? კი ბატონო, აი მაგალითად პირველი შეხვედრა, რომელიც ჩვენ დავაორგანიზეთ, იყო თვითონ გუდიაშვილის მოედანზე. იქ ადგილზე იყვნენ როგორც ხელოვნებაცოდნები, ისე თვითონ სამშენებლო კომპანიის წარმომადგენლები, ფონდის წარმომადგენლები, არქიტექტორები, კონსტრუქტორები, ჰამქარის წარმომადგენლები, e-commerce, მოკლედ ყველას უმეტესობა ვისაც შეიძლება რომ რაღაცა აზრი დავეკითხოთ ამ ნაწილში. ზოგადად ეს ყველა სტეიკჰოლდერი, ასე ვთქვათ, რომ ჩართული არის, იქ გადაწყვეტილება გვაქვს შემდეგი, რომ ადგილზევე უნდა მივიღოთ გადაწყვეტილება. იქვე ხდება მოლაპარაკებები, საკმაოდ კონსტრუქციულად წარიმართა ეს ყველაფერი და მაგალითად სამ ობიექტზე, რომელზეც ვოჭოფობდით, როგორი გადაწყვეტილება უნდა მიგვიღო, იქვე ადგილზე ჩამოვყალიბდით და ერთ ობიექტზე დამატებითი კვლევებზე ჩამოვყალიბდით, თუ რა უნდა ჩატარდეს, რომ ჩვენ სწორი გადაწყვეტილება მივიღოთ. რაღაცა ნაწილში შეიძლება დრო გაიწელოს, მაგრამ ეს დროის გაწევა არ არის ამ შემთხვევაში პროექტისთვის ნეგატიური. ეს არის პირიქით, რომ უფრო დამატებითი ღირებულების შექმნის თვალსაზრისით, რომ მაგალითად აღმოაჩინეთ არქეოლოგები რამოდენიმე მისამართზე, რომელიც პროექტით საერთოდ არ იყო გათვალისწინებული. და შევთანხმდით, რომ ეხლა ჩვენ უნდა გავაკეთოთ კონსერვაციის გეგმა, ეს უნდა მოსუფთავდეს, სპეციალურად დაიფარება და ექნება გამჭვირვალე შუშა წინ და გაჩნდება ახალი ტურისტული ატრაქცია, რომელიც თავისი ღირებულებით ბევრად უფრო მეტი დოლათის მომტანია, ასე ვთქვათ, ვიდრე რომ პირდაპირ გაგვეგზელებინა ის პროექტი როგორც იყო. საინტერესოა თვითონ ფონდი რამდენი პროექტის გახსნას გეგმავს წლის ბოლომდე, რაც უკვე მიმდინარე არის და დასრულებად. წელს ერთი ყველაზე მასშტაბური რაც იყო გაიხსნა ორბელიანის მოედანი. წელს ასევე ჩვენ მოვასწრებთ დედაენის ბაღის, 9 მარტის ბაღის, შალი ხიდის და ზარბუკენის ხიდის რესტავრაცია კეთილმოწყობას და დასრულებას, რა თქმა უნდა და შემდეგი პროექტები რაც არის, ანუ ვიწყებთ საკმაოდ ისეთ ძალიან საინტერესო პროექტებს, მაგალითად არის ეს რომელიც 2020 წლიდან დაიწყება. რომელიც 2020 წლიდან დაიწყება. და რა პროექტებზე ესო? ეს არის მაგალითად აბრეშუმის მუზეუმი, რომელიც ასევე ეროვნული მნიშვნელობის ძეგლი არის და უნიკალური შინაარსის მქონე შენობა არის. წლებია დაკონსერვებული. რა იგეგმება ამ მიმართულებით? ძირითადად იგეგმება სარესტავრაციო სამუშაოები და კეთილმოწყობის სამუშაოები, სარესტავრაციო სამუშაოები არ გულისხმობს მხოლოდ რაღაცა ხელის შევლებას, ესე რა. თეთრ რემონტს რო ეძახიან ამ სარესტავრაციო სამუშაოები საკმაოდ კომპლექსური სამუშაო არის, იმიტომ რომ ხდება როგორც კონსტრუქციული გამაგრებები, ასევე ხდება იმ ფენების გამოჩენა და აღდგენა, რომელიც წლების განმავლობაში შეიძლება დაკარგული არის და ზუსტად იმ ღირებულების აღდგენა, რომელიც თავის დროზე რის გამოც მიენიჭა ამ ყველაფერს თავისი ძეგლი და ასევე თვითონ მუზეუმი თავისი შინაარსიდან გამომდინარე არის უნიკალური, იმიტომ რომ იქ ისეთი ექსპონატები არის, რომ მგონი მსოფლიოში ერთადერთი არის ესეთი. დედაენის ბაღთან მინდა დაგაბრუნოთ, როდესაც გვირაბი დაანონსდა, რომ მათ უნდა დააკავშიროს მშრალი ხიდი და დედაენის ბაღი, ამაზე სოციალურ ქსელში ყოველ შემთხვევაში ძალიან ბევრი კრიტიკული შეფასება წავიკითხა, რომ ეს არის არასაჭირო პროექტი, რომელზეც თანხა იხარჯება. მისი მიზნობრიობა თუ შეგიძლიათ რა გვიხსნათ, რომ ასე დეტალურად მაშინ ამის წარდგენისას არ იყო საუბარი, რა უნდა გაკეთდეს და რისთვის უნდა გაკეთდეს? კი ბატონო, ზოგადად ცოტა რომ
ზუმაუთი გავაკეთოთ, ასე ვთქვა და თბილისის ზემოდან შევხედოთ, ხო? ანუ ფონდი ესე რაღაც გაფანტულად პროექტებს არ აკეთებს. დიდი რაღაცა ტურისტული მარშრუტი შეიკრას, ხო? მაგალითად, როდესაც გადმოვხვალთ უკვე ზაარბრუკენის დარეაბილიტირებული ნაწილიდან ხიდზე, პირველი რაც არის ეს უბრალოდ 9 მარტის მოედანი, 9 მარტის ბაღი და დედაინის ბაღი. აქეთ იქით არის ასევე მხატვრების ტერიტორია, მოვაჭრეების ტერიტორია და ეს ორი პარკი თავის შინაარსით არ არის ერთმანეთთან დაკავშირებული. ამ გვირაბით პირიქით მოხდება ამ დიდი ერთთვიანი რეკრეაციული სივრცის კონსოლიდაცია და ტურისტისთვის რაღაცა ლოგიკური მარშრუტი შეიკრება, რომ დაიწყებს გავახეთში და უცხოდ ახალ სარეკრეაციო სივრცეში გამოვა. პრინციპში მე ძალიან მომწონს ეს პროექტი, იმიტომ რომ თავის მხრივ კიდე ისეთი ინფრასტრუქტურას ითვალისწინებს ეს ხიდი, რომელიც აუცილებელია იქ ფუნქციონირების, იმიტომ ტურისტს საჭირდება, თქო, სავალუტო ჯიხური, რეტერატი, რომელიც იქ ადგილზე არ იყო. ეს ხიდი თავისი ჯიბეებით შეიძლება ეს ყველაფერი გაითვალისწინო, ისე რომ უფრო კომერციულ ფართებსაც გულისხმობს, მათ შორის ეს ახალი პროექტი, რომ დაემატება ამ ტერიტორიას? რამდენად იქნება კომერციალიზაცია ამის რთული სათქმელია, ეს უფრო ისეთი ფუნქცია იქნება იგივე მაგალითად სავალუტო ჯიხური, შეიძლება კი რაღაც კომერციული ღირებულება ამას ჰქონდეს, მაგრამ ამის მთავარი ღირებულება ის არის, რომ ტურისტი შეძლებს თანხის გადახურდავებას და მეტი თანხის დახარჯვას თბილისში. და არა ის რომ თვითონ ამის გაქირავებით რომ რაღაც ისეთ შემოსავლებზე ვისაუბროთ. თუ პროექტებზე რახან საუბრობთ, სამომავლო პროექტებზე, რომელიც იგეგმება ფონდის მხრიდან 2020 წელს, თუ არის რაიმე პროექტი შემუშავებული, აი იგივე რიყის დოქებთან დაკავშირებით, ანუ რაიმე თუ იგეგმება ამ მიმართულებით? რიყის დოქები რამდენადაც ვიცი დღეს ეკონომიკის სამინისტროს საკუთრება არის, ნამდვილად არ მაქვს ინფორმაცია ამაზე, რამე იგეგმება თუ არა, ყოველ შემთხვევაში ფონდის ჩართულობა ამაში ამ ეტაპზე არ არის. და არც იგეგმება. ნახოთ, ჯერჯერობით არა. თუ რაიმე გადაწყდა, სიამოვნებით ჩავერთვებით ამ პროექტს. უბრალოდ ფონდი, ასე ვთქვათ, ძალიან ბევრ ფრონტზე არის გაშლილი, იმიტომ რომ პროექტებზე, როდესაც საუბრობთ, მაგალითად, ორბელიანის მოედანზე გუდიაშვილის ქუჩა უნდა დავიწყოთ ახლა პროექტირებებზე, გვაქვს ასე ვთქვათ, მუზეუმების ქუჩას რომ ეძახიან, გუდიაშვილის მოედანი, რომელიც, აი, მართლა უნიკალური მოედანია, იმიტომ რომ მაგალითად, როდესაც ძველი თბილისის ვათარიღებდით, ვთქვათ, მე-19 საუკუნით იქ ფენები აღმოვაჩინეთ ნაქალაქ არის, რომელიც მე-17 საუკუნით თარიღდება და ეს ისტორიკოსებისთვის კიდე ცალკე რაღაცა ახალი აღმოჩენა არის. ასევე გვაქვს ძალიან ბევრი საინტერესო ინდივიდუალური ძეგლი სხვადასხვა ადგილას, რომელიც ამ ძირითადად ამ ტურისტული დიდი მარშრუტის რაღაცა ფეხით სასიარულო რადიუსში არის მოქცეული, რაღაც ერთიან კონცეფციაში შეიკრას. და ერთ-ერთი ყველაზე მასშტაბური პროექტი, რომელსაც ეხლა რეალურად ვაკეთებთ კვლევას, რომ კონსტრუქციულად რამდენად განხორციელებადი არის, ეს არის გორგასალის ქუჩის მოდერნიზაცია. და რა გულისხმობს ეს? გორგასალის ქუჩას აქვს პოტენციალის, რომ მანქანები ჩავიდეს მიწის ქვემოთ და ზემოდან მოეწყოს ძალიან დიდი რეკრეაციული სივრცე და საჯარო თავშეყრის ადგილები. ეხლა უკვე პროექტი რაიმე არსებობს თუ ეს ჯერჯერობით იდეის დონეზე? ეს რა თქმა უნდა არის იდეა, მაგრამ მუშავდება ამაზე უკვე რაღაც კონცეპტუალური ხედვა შევიმუშაოთ, რომ ყველა ასე ვთქვათ დაინტერესებული პირის ინტერესი შეჯერებული იყოს და ასევე ეს არის ურთულესი საინჟინრო პროექტი რა, რამდენად რეალური არის, იმიტომ რომ იქ ბევრი სხვა კომუნიკაცია გადის, კოლექტორი არის საკმაოდ დიდი დიამეტრის, ასევე შეიძლება რაღაც არქეოლოგიები იყოს, ბევრი ხენარგავები არის, რომელიც ძალიან რთულია ამ ხენარგავების შენარჩუნებით და მორი გვირაბის გაკეთება. შესაბამისად ეს ყველაფერი დეტალურად როდესაც დაპროექტება, შემდეგ უკვე ვიტყვით, რამდენად რეალურია თვითონ განხორციელება. მაგრამ თვითონ პროექტი ძალიან მასშტაბურია და ძალიან დიდი სიკეთის მომტანი იქნება ჩემი აზრით. წარმატებებს გისურვებთ, ალექსანდრე. საკმაოდ ბევრი საქმე გაქვთ ფონდს სამომავლოდ, ჩვენ ვისაუბრეთ როგორც მიმდინარეზე, ასევე სამომავლო გეგმებზე, ასე რომ წარმატებები თბილისის განვითარების ფონდს ალექსანდრე ტოგონიძე სტუმრობდა საქმიანი დილას თბილისის განვითარების ფონდის ხელმძღვანელი. მადლობა ნინიშენ და ჩვენ სტუმარს საინტერესო საუბრისათვის. კვირას 14 ივლისს დილის 11 საათიდან თაწმიდის პარკი ნაყინის ფესტივალს უმასპინძლებს. მოხმარებელს ადგილზე ნაყინის 20-მდე კომპანიის პროდუქციის დაგემოვნების შესაძლებლობა იქნება. ფესტივალი მთელი დღის განმავლობაში გაგრძელდება და სხვადასხვა აქტივობით იქნება გაჯერებული. რა უნდა მოიკითხოთ კვირას თაწმიდის პარკში? ამაზე უფრო მეტ ინფორმაციას გუშინ ანუკა ჭოხაძე აგროვებდა თქვენთვის და ნაყინის მოყვარულებისთვის სიუჟეტიც მოამზადა. ზუსტად
ასეთი განწყობით, ბევრი ღიმილით, მუსიკით და უგემრიელესი ნაყინით ყოველ ზაფხულს უკვე მე-6 წელია მთაწმინდის პარკი ნაყინის ფესტივალს მასპინძლობს. ტრადიცია არც წელს ირღვევა. კვირას 14 ივლისს პარკის ადმინისტრაცია ნაყინის მოყვარულებს კიდევ ერთხელ შეკრებს. კვირას 11 საათიდან დაიწყება ღონისძიება. გაყოლება 20-ზე მეტი მონაწილე კომპანია, წარმოდგენილი იქნება ნაყინის პროდუქცია, იქნება დეგუსტაციები, საშუქრები, იქნება გათამაშებები და უამრავი პრიზი. გარდა იმისა, რომ წარმოდგენილი იქნება ნაყინის კომპანიების, სცენაზე გვექნება გასართობის პროგრამა. გასართობის პროგრამა გაგრძელდება 8 საათის ჩათვლით, საღამოს 8 საათის ჩათვლით, თუმცა პარკი იმუშავებს 11 საათამდე და ყველა ატრაქციონი ჩართული დახვდება აქ მოსულ მომხმარებელს. ნაყინის ასორტიმენტი ნამდვილად მრავალფეროვანია. როგორც მთაწმინდის პარკის ადმინისტრაციაში ამბობენ, წელს ფესტივალში მონაწილეობას 20-მდე კომპანია მიიღებს, რომელთა ჯიხურებით სწორედ პარკის ამ მოედანზე განთავსდება. ნაყინის ფესტივალზე შეძლებთ დააგემოვნოთ თოლიას, გურჯაანის, ალგიდას და ანჯელატოს ნაყინი. ასევე შეხვდებით მადოს, ლოლის, კონკალჩერის და ფუდსერვისის ალპენგოლდის პროდუქტებსაც. თუმცა ეს ყველაფერი არ არის ნაყინის ფესტივალზე მასპინძლის როლს სლაში, ლასუნკა, როლი და ოლდ პიანოც მოირგებს. შეძლებთ შეიაროთ დოლჩი და პარადისოს, ლუმიერს ჩიმნი კეიქისა, მიანოსა და ექსპერიმენტარიუმის სანაყინეებშიც. ერთ-ერთ მონაწილე კომპანიასთან გასაუბრება ჩვენც მოვახერხეთ. ინტერვიუს დაწყებამდე კი სწორედ თოლიას ნაყინის დაგემოვნება მოვასწარით. ჩვენთან უგემრიელესი ჩამოსასხმელი ნაყინებია, ასევე გვაქვს ბურთულები, სხვადასხვა მოსასხმელებით, მოსაყრელებით, M&M-ებით, უგემრიელესი ნაყინები დაგხვდებათ აქ. კიდევ საცალო ბევრი საჩუქრები, ნაყინები საჩუქრად ბავშვებს, ველოდებით დიდი სიხარულით. ნაყინის ფესტივალზე მისული სტუმრების განწყობაზე ყოველთვის საყვარელი ჯგუფი, რეზო და ბავშვები იზრუნებენ და მათთვის ცნობილ ჰიტებსაც შეასრულებენ. როგორც ჯგუფის წევრები აცხადებენ, ისინი მთაწმინდის პარკთან უკვე წლებია აქტიურად თანამშრომლობენ. 14 ივლისს მთაწმინდის პარკში გაიმართება ნაყინის ფესტივალი და მე პატივი მხვდა, რომ წავიყვანო ეს ღონისძიება და გავახარო და გავამხიარულო ჩვენი პატარა მეგობრები. რაც შეეხება უშუალოდ ფესტივალს, მე-6 წელია ტარდება და მზარდი დინამიკაა, ყოველ წელს ემატებიან კომპანიები, უფრო და უფრო მეტი ახალი ბრენდი ჩნდება ბაზარზე და გვინდა რომ გავაცნოთ საზოგადოებას და ბავშვებს და მშობლებს და დიდებს და პატარებს ყველას განურჩევათ ასაკისა, შევთავაზოთ მხიარულება და გემრიელი და გრილი დასვენება. სასიამოვნო მუსიკისა და გემრიელი ნაყინის დაგემოვნების პარალელურად 14 ივლისს მთაწმინდის პარკში მისული სტუმრები სხვადასხვა წამახალისებელ გათამაშებებშიც მიიღებენ მონაწილეობას. ბავშვებს კი ფესტივალზე ანიმატორები დახვდებიან, რომლებიც მათ სხვადასხვა სიურპრიზებს პირდებიან. 2018 წელს ევრობანკმა საქართველოში რეკორდული ინვესტიცია განახორციელა 1200 პროექტში 25 მილიარდი ევროს ინვესტირება მოხდა. განცხადება ამასთან დაკავშირებით ევროპის რეკონსტრუქციის და განვითარების ბანკის ვიცე-პრეზიდენტმა აღმოსავლეთ პარტნიორობის პირველ საინვესტიციო ფორუმზე გუშინ გააკეთა. თეკეტა მოტორსის დირექტორის შეფასებით ლარის მერყეობა ამ პერიოდისათვის მოულოდნელია. გუდვილი კი მცირე ზომის მარკეტების ბაზარზე შედის. ამასთან დაკავშირებით BM-წერტილი-G-ს გუდვილის გენერალურმა დირექტორმა გიორგი ხაბაშვილმა თავად უთხრა. მიმდინარე წლის ივნისში საქართველოს სახელმწიფო ვალის მოცულობა 658 მილიონი ლარით გაიზარდა და 19 მილიარდ 800 მილიონი ლარი შეადგინა. დოლარში გამოსახული საგარეო სახელმწიფო ვალი 71 მილიონი დოლარით არის გაზრდილი, თუმცა ლარის გაცვლითი კურსის ზრდის გამო ლარში გამოსახული საგარეო ვალი 560 მილიონი ლარით გაიზარდა. ივნისში საშინაო სახელმწიფო ვალი 98 მილიონი ლარით გაიზარდა. 30 ივნისის მდგომარეობით კი საგარეო სახელმწიფო ვალი 15 მილიარდ 600 მილიონ ლარს უტოლდება, ხოლო საშინაო სახელმწიფო ვალი 4 მილიარდ 200 მილიონ ლარს. საქართველოს საგარეო სახელმწიფო ვალი 70% საერთაშორისო ორგანიზაციებზე მოდის. მათ შორის საქართველოს ყველაზე მეტი ვალი 5,9 მილიარდი ლარი მსოფლიო ბანკის მიმართ აქვს. ქვეყნების მიხედვით საქართველოს ყველაზე მეტი ვალი 910 მილიონი ლარი გერმანიის მიმართ უფიქსირდება, შემდეგ მას საფრანგეთი მოჰყვება 691 მილიონი ლარით. საქართველოს სახელმწიფო ვალი მთლიანი შიდა პროდუქტის მიმართ დაახლოებით 45%-იან ნიშნულზეა.
პრემიერ-მინისტრმა ევროკავშირისაგან საქართველოსათვის სპეციალური ფინანსური მექანიზმის შექმნა მოითხოვა. მამუკა ბახტაძემ ბათუმის საერთაშორისო კონფერენციაზე ყურადღება გამოსვლისას ევროკავშირთან დარგობრივ ინტეგრაციაზე და ამ კონტექსტზე გაამახვილა მან ისაუბრა ევროკავშირში ინტეგრაციის საგზაო რუკაზეც. პრემიერმა ხაზი გაუსვა მთავარ გამოწვევებს, რომელთა წინაშეც საქართველო იმყოფება. საქართველოს უპირატესობებზე ხაზგასასმელად ეკონომიკის და მდგრადი განვითარების მინისტრმა ბათუმში მიმდინარე აღმოსავლეთ პარტნიორობის სამიტზე ბიზნესის კეთების ორი მთავარი უპირატესობა ქვეყნის გეოგრაფიული მდებარეობა და დაბალი გადასახადები დაასახელა. მინისტრმა ფორუმის მონაწილეებს საქართველოს ეკონომიკური მაჩვენებლებიც გააცნო და საერთაშორისო რეიტინგებში ქვეყნის წამყვან პოზიციებზე გაამახვილა ყურადღება. ნათია თურნავამ ფორუმზე გამოსვლისას თქვა, რომ საერთაშორისო სავალუტო ფონდის მონაცემებით 2018 წელს ეკონომიკური ზრდა მდგრადი იყო და ყველა ბოლო შეფასებით 2019 წელს საქართველოს მეზობელ ქვეყნებს შორის ყველაზე მაღალი ზრდის მაჩვენებელი 4.6% ექნება. მინისტრი აღნიშნავს იმასაც, რომ ქვეყანაში ინვესტორებს შეუძლიათ ისარგებლონ 2.3 მილიარდიან ბაზარზე წვდომის საბაჟო ტარიფების გარეშე და ამ შესაძლებლობას ქმნის ევროკავშირთან ღრმა და ყოვლისმომცველი თავისუფალი სავაჭრო სივრცის შესახებ შეთანხმება DCFTA და ასევე თავისუფალი ვაჭრობის ხელშეკრულებები ჩინეთთან, EFTA-სა და DST-ის ქვეყნებთან, უკრაინასა და თურქეთთან ერთად სხვა ქვეყნების პარალელურად. ჩვენი მთავრობის ძირითადი ხედვა და მიზანია ეკონომიკური განვითარების უსაფრთხოებისა და დემოკრატიის უზრუნველყოფა, ამბობს ნათია თურნავა. ეკონომიკის და მდგრადი განვითარების მინისტრი პანელის მონაწილეებს გუშინ საქართველოს მთავრობის ეკონომიკური პოლიტიკის და მთავარი პრიორიტეტების შესახებ აცნობდა ინფორმაციას. მან თქვა, რომ საქართველო არ არის მდიდარი ბუნებრივი რესურსების თვალსაზრისით და შესაბამისად ეკონომიკა მთლიანად ღიაობასა და პირდაპირ უცხოური ინვესტიციებისათვის ხელსაყრელ გარემოზე მუშაობის შექმნას ეყრდნობა, ასევე სტაბილური და პროგნოზებადი პოლიტიკური გარემოს შენარჩუნებას და ტექნოლოგიებსა და ცოდნაზე დაფუძნებული ეკონომიკისაკენ სწრაფვას. მინისტრის თქმით, ქვეყანაში ეკონომიკურ ზრდას ხელს სტრუქტურული რეფორმების და ევროკავშირთან ღრმა და ყოვლისმომცველი თავისუფალი ვაჭრობის ფარგლებში რეფორმის დღის წესრიგი უწყობს. პოზიტივთან ერთად იყო ნეგატიურად საუბარი. რუსეთის მხრიდან ემბარგო რომ დაწესებულიყო, ზარალი მიაღწევდა 4 მილიარდ ლარს. ესეც ნათია თურნავამ თქვა, აღმოსავლეთ პარტნიორობის პირველი საინვესტიციო ფორუმის შემდეგ ოღონდ ამჯერად უკვე მედიის წარმომადგენლებთან. ის აღნიშნავს, რომ ამ დროისთვის გამოწვევად ტურისტული სექტორი რჩება, რადგან რუსეთიდან ფრენები ჯერ კიდევ შეწყვეტილია. 750 მილიონი დოლარი, ანუ 2 მილიარდ ლარზე მეტი შემოსავალი უნდა მიგვეღო რუსი ტურისტებისაგან. ამასთან განცხადება ეკონომიკის მინისტრმა ფულად გზავნილებებს გააკეთა და ისიც თქვა, რომ შარშან რუსეთიდან გადმორიცხული იყო 600 მილიონი დოლარი და დაახლოებით იგივე დონეს თუ ველოდებით წელს ზარალიც აქაც სერიოზული იქნებოდა, რომ არსებულიყო ემბარგო. ღვინის და მინერალური წყლების ექსპორტს რაც შეეხება, ის რუსეთში 300 მილიონ დოლარს აღემატება წლიურად. რაც შეეხება ფულად გადმორიცხვებს, საქართველოს რუსეთს შორის ფულადი გზავნილების მოცულობა ზოგადად მცირდება. ეროვნული ბანკის მონაცემებით 2019 წლის 5 თვეში რუსეთიდან ქვეყანაში 163 მილიონ 773,000 დოლარია გადმორიცხული, რაც უცხოეთიდან განხორციელებული ფულადი გზავნილების საერთო მოცულობის 24.7%-ია. 2018 წლის იმავე პერიოდში რუსეთიდან საქართველოში 174 მილიონ 558,000 დოლარი იყო გადმორიცხული, რაც ეხება საქართველოსთან რუსეთში გადარიცხულ თანხებს, 2019 წლის 5 თვეში ჯამურად 30 მილიონ 827,000 დოლარი გადაირიცხა, რაც ქვეყნიდან განხორციელებული ფულადი ტრანზაქციების საერთო მოცულობის 33.7%-ია. ჩვენ ვიზიარებთ ევროკავშირის სტრატეგიას და პრიორიტეტებს და ჩვენთვის ძალიან მნიშვნელოვანი აღმოსავლეთ პარტნიორობის 6 ქვეყანასთან თანამშრომლობა ევროპის საინვესტიციო ბანკის ვიცე-პრეზიდენტმა ვაზილ ხუდაკმა ბათუმში გამართული აღმოსავლეთ პარტნიორობის პირველ საინვესტიციო ფორუმზე სიტყვით გამოსვლისას აღნიშნა ეს. ინფორმაციას ეკონომიკის სამინისტრო ავრცელებს ამასთან დაკავშირებით და აღნიშნული ამ ინფორმაციაში, რომ ხუდაკი ამბობს, რომ ამ ქვეყნებში ბოლო 10 წლის მანძილზე 9 მილიარდი ევროს ინვესტიციაა განხორციელებული, მათ შორის საქართველო ყველაზე მსხვილი მიმღებია ერთსულ მოსახლეზე მიღებული ინვესტიციების მიხედვით.
თბილისის მერია ვაკის პარკის რეაბილიტაციას გეგმავს. პარკის რეაბილიტაციის წინა საპროექტო კვლევის ფუნქციური ზონირებისა და დენდროლოგიის საპროექტო დოკუმენტაციის შედგენის მომსახურების შესყიდვის მიზნით კი ტენდერი გამოცხადდა. სატენდერო პირობების მიხედვით წინადადებების მიღება 24 ივლისს უნდა დასრულდა. შესყიდვის სავარაუდო ღირებულება კი 520,000 ლარია. სატენდერო დოკუმენტების მიხედვით პროექტის ძირითად მიზანს წარმოადგენს ვაკის პარკისთვის შეიქმნას რეაბილიტაციის პროექტი მნიშვნელოვანი ჩარევების და გადაკეთებების გარეშე. განსათვალისწინებელია ის, რომ პარკის ისტორიული იერსახე უნდა შენარჩუნდეს მოთხოვნების თანახმად და პრიორიტეტულია კომფორტული და უსაფრთხო გარემო შექმნა ბავშვებისათვის, ახალგაზრდებისათვის, ხანში შესული ადამიანებისათვის შესაბამისი ზონების მოწყობასთან ერთად. რისი გაკეთება იგეგმება მტკვრის სანაპიროზე გამარჯვებული პროექტი ამასთან დაკავშირებით უკვე ცნობილია. ამასთან დაკავშირებით ტენდერი 10 მაისს გამოცხადდა. სატენდერო პირობების მიხედვით კი შესყიდვის სავარაუდო ღირებულება 371,700 ლარი იყო. თუმცა გამარჯვებული პრეტენდენტის მიერ შეთავაზებული თანხა 371,500 ლარს აღწევს. სატენდერო დოკუმენტაციაში კი აღნიშნულია, რომ სახელმწიფო შესყიდვის მიზანი მტკვრის სანაპიროს რეაბილიტაციისათვის შესაბამისი დიზაინის მომზადებისათვის საუკეთესო შემსრულებლის გამოვლენა იყო. ბათუმში გადაადგილების თანამედროვე საშუალება ელექტროთვით გორიალები გამოჩნდება. კომპანია მაიკაპ ჯორჯიამ თანამედროვე ალტერნატიული გადაადგილების საშუალების ელექტროთვით გორიალას ბიზნესად ქცევაში ჯამში 150,000 ლარის ინვესტიცია ჩადო. მაიკაპ ჯი ამჟამად მხოლოდ ზღვისპირა ქალაქ ბათუმში გამოჩნდა. ამ ეტაპზე ბათუმში მომხმარებლებისათვის ჯამში 24 ელექტროთვით გორიალა იქნება ხელმისაწვდომი. მისი ქირაობის ფასი კი წუთში 35 თეთრია. მაიკაპ ჯის კომერციული დირექტორი ამბობს, რომ 2020 წლიდან 200 ცალი ელექტროთვით გორიალა თბილისშიც იქნება. სახელმწიფო აუდიტის სამსახური აუდიტორული საქმიანობის გამოცდილებას უკრაინის, აზერბაიჯანის, სომხეთისა და ბელორუსის აუდიტის სამსახურებს გაუზიარებს. აღმოსავლეთ პარტნიორობის პროგრამის ფარგლებში ურთიერთთანამშრომლობის მემორანდუმს თბილისში გენერალურმა აუდიტორებმა მოაწერეს ხელი. სახელმწიფო აუდიტის სამსახური საქმიანობის სხვადასხვა მიმართულებაზე ცოდნის და გამოცდილების გაზიარების გარდა პროექტის პარტნიორ ქვეყნებთან ერთად ჯანდაცვის და გარემოს უსაფრთხოების საკითხებზე ერთობლივ პარალელურ აუდიტებს ჩაატარებენ. ჩვენ გავცვლით ცოდნას და გამოცდილებას, ჩვენ კოლეგებთან გაუზიარებთ, ასევე არის ანალიტიკური აქტივობა გათვალისწინებული და ჩვენთვის რაც ყველაზე საინტერესო და მნიშვნელოვანია, მივიღებთ მონაწილეობას ერთობლივ პარალელურ აუდიტებში ეფექტიანობის კუთხით. თქვენ იცით, რომ ჩვენ ევროპელი პარტნიორების დახმარებით და მხარდაჭერით ჩვენ არაერთ საერთაშორისო პროექტში უკვე მივიღეთ მონაწილეობა. ბატონ პროექტი ვიმედოვნებთ, რომ დღეს დაწყებული პროექტის დახმარებით ჩვენი ქვეყნის მთავრობებს ისეთ რეკომენდაციებს მივცემთ, რაც მათ გადამხდელების თანხების ეფექტურ და სწორ გამოყენებაში დაეხმარება. ჩვენ დღეს შევთანხმდით ერთობლივ აუდიტზე. პარალელური აუდიტები ჩატარდება ჯანდაცვის მიმართულებაზე, ასევე ვიმუშავებთ მეტროლოგიის სტანდარტებზე, რაც მნიშვნელოვანია გარემო შეფასებისას. ჩვენი მუშაობით გვინდა მთავრობას დავანახოთ, რომ აუდიტის რეკომენდაციების შესრულება მათთვისვე იქნება გამოსადეგი და ხელსაყრელი. ეს ეხმარება მათ არსებული ბიუჯეტის გონივრულად გამოყენებაში. საჯარო რეესტრის ეროვნული სააგენტოს ინფორმაციით მიწის რეგისტრაციის რეფორმის ფარგლებში უფასო სერვისების მიღების გზით მოქალაქეებმა 27,600,000 ლარზე მეტი დაზოგეს პირადი დანახარჯებიდან. რეფორმის ფარგლებში კი მოქალაქეებისათვის საკუთრების უფლების რეგისტრაციისათვის საჭირო ყველა პროცედურა შესაბამისი განაცხადის და აზომვითი ნახაზის წარმოდგენის შემდეგ საჯარო რეესტრის ეროვნული სააგენტო თავად ახორციელებს. მიწის რეგისტრაციის რეფორმა 2016 წლის 1 აგვისტოდან არის დაწყებული და ამ დრომდე უკვე დარეგისტრირებული არის 684,000-ზე მეტი განაცხადი. სადაზღვევო ბაზარი იზრდება. 2018 წელს სადაზღვევო კომპანიების მიერ მოზიდული პრემიის მოცულობა 92 მილიონი ლარით გაიზარდა. შედეგად კი სექტორის ზომამ 9 მილიარდ ლარს გადააჭარბა ჯამურად. სადაზღვევო კომპანიების რეიტინგის შესახებ შოთა ტყეშელაშვილის სტატიას Forbes Georgia-ზე შეხვდებით. თემის სატელევიზიო მიმოხილვით კი ახლა თათია ჩაფიჩაძე უნდა შემოგვიერთდეს. თათია, დილამშვიდობისა, რომელი კომპანიები არიან მოწინავე პოზიციებზე პრემიებისა და მოგების მიხედვით და როგორი იყო ბაზრის განაწილება გასულ წელს, ანუ 2018
18 წელს. კიდევ ერთხელ მოგესალმებით. თავდაპირველად გეტყვით, რომ ამ დროისთვის ქვეყანაში სულ 17 სადაზღვევო კომპანიაა რეგისტრირებული და როგორც უკვე აღინიშნა, მათ მიერ მოზიდული პრემიის მოცულობა გასულ წელს 92 მილიონი ლარით გაიზარდა. შედეგად სექტორის ზომამ 9 მილიარდ ლარს გადააჭარბა და 534 მილიონ ლარს მიაღწია. ბოლო წლებში სადაზღვევო ბაზრისთვის ყველაზე მძიმე პერიოდი 2013-2014 წლები იყო, როდესაც საყოველთაო დაზღვევის სისტემის ამოქმედების გამო ის დაახლოებით 40%-ით შემცირდა. ბაზარმა ზრდა 2015 წლიდან დაიწყო, როდესაც დაზღვევის სხვა სექტორების განვითარებასა და საყოველთაო ჯანდაცვის სისტემის რეფორმასთან ერთად კერძო სადაზღვევო ბაზარებზე პოლისებზე მოთხოვნა გაიზარდა. სწორედ ამის შედეგი იყო ის, რომ 2012 წელს არსებულ 515 მილიონს ბაზარის ზომა მხოლოდ 2018 წელს გადააჭარბა. მოზიდული პრემიების მიხედვით პირველი ადგილი GPI ჰოლდინგმა დაიკავა, გასული წელი კი ყველაზე მომგებიანი სადაზღვევო კომპანია ალდაგისთვის აღმოჩნდა. 2018 წელს კომპანიების მოგებისა და მოზიდული პრემიების შესახებ დეტალები უკვე შეგვიძლია ვნახოთ ჩვენს მიერ მომზადებულ სიუჟეტში. 2018 წელს ქვეყანაში 17 სადაზღვევო კომპანია იყო რეგისტრირებული, რომელთა მიერაც მოზიდული პრემიის მოცულობა გასულ წელს 92 მილიონი ლარით გაიზარდა. მოზიდული პრემიების მიხედვით პირველ ადგილს 102.715 ლარი GPI ჰოლდინგი იკავებს. მასთან ერთად სამეულში 86.377 ლარით ალდაგი და 63.740 ლარით სადაზღვევო კომპანია იმედიელია. პრემიების პორტფელში ბოლო პოზიციებს სადაზღვევო კომპანია ტაო ჰუალინგ დაზღვევა და საერთაშორისო სადაზღვევო კომპანია კამარა იკავებენ. თუმცა თუ მათ მიერ მოზიდული პრემიების რაოდენობის პროცენტულ ზრდას გადავხედავთ, ვნახავთ, რომ ყველაზე მეტი 7424%-იანი ზრდა სწორედ სადაზღვევო კომპანია ტაოს აქვს. 187%-ით გაიზარდა რისკების მართვისა და სადაზღვევო კომპანია Global Benefit Georgia, ხოლო ამ მიმართულებით მესამე პოზიცია 173%-იანი ზრდით საქართველოს სადაზღვევო ჯგუფმა დაიკავა. პრემიების მოცულობა შეუმცირდა PSP დაზღვევას, კამარას, ალდაგსა და დაზღვევის კომპანია ქართუს. პრემიების თითქმის 240 მილიონი ჯანმრთელობის დაზღვევაზე მოდის. 83 მილიონი ლარით მეორე ადგილზეა ქონების დაზღვევა. 73 მილიონით კი მესამე პოზიციას ავტოტრანსპორტის დაზღვევის ბაზარი იკავებს. 2018 წლის მოგების რეიტინგში პირველი ადგილი თითქმის 17 მილიონი ლარით სადაზღვევო კომპანია ალდაგმა დაიკავა. 7 მილიონზე მეტი იყო TBC დაზღვევის მოგება, მესამე პოზიციაზე კი 5 მილიონზე მეტი სადაზღვევო კომპანია GPI ჰოლდინგი იმყოფებოდა. მოგების მიხედვით მე-14, მე-15 და მე-16 პოზიციებს ინაწილებენ Global Benefit Georgia, ქართუ და პრაიმი. აღსანიშნავია, რომ 17 კომპანიიდან გასული წელი მოგებით 16 კომპანიამ დაამთავრა. ერთადერთი გამონაკლისი IC ჯგუფი იყო. საქართველოს ნავსადგურებში ტვირთბრუნვის გაზრდის ხელშეწყობისათვის ეკონომიკის და მდგრადი განვითარების სამინისტროს და საზღვაო ტრანსპორტის სააგენტოს ინიციატივით გემთმფლობელებს მნიშვნელოვანი შეღავათები დაუწესდათ. რაც სრულებები შედის სააგენტოს საფასურის წესში, ვის ეხება და რა გათვლები აქვს სააგენტოში, ამ თემაზე სასაუბროდ გვერდება თამარი იოსელიანი, საქართველოს საზღვაო ტრანსპორტის სააგენტოს დირექტორი საქმიანი დილის ეთერში. მოგესალმებით, გალბატონ თამარ. მადლობა იმისთვის, რომ ხართ დილიდან ჩვენთან ერთად. მოდით აგვიხსენით თავად ამ აგვიხსენით, რას ნიშნავს ის შეღავათები, რომელსაც ტრანსპორტის სააგენტო გულისხმობს და ვის შეეხება? ძალიან დიდი მადლობა მოწვევისთვის და ამ თემის გაშუქებისთვის. აქამდე არსებული წესების თანახმად, ჩვენს ნავსადგურებში მომსვლელ გემების შემოსვლისას ყოველ ჯერზე სრული საფასური უნდა გადაეხადათ. რის გამოც გემთმფლობელები თავს არიდებდნენ ტვირთების სხვადასხვა ნავსადგურებში, ბათუმი, ფოთი, ყულევი დაცლას და შესაბამისად რაც ტვირთების მიმღები კომპანიებისათვის უკმაყოფილებას იწვევდა. აქედან გამომდინარე, ეკონომიკისა და მდგრადი განვითარების სამინისტრომ და საზღვაო ტრანსპორტის სააგენტომ მიიღო გადაწყვეტილება, რომ საფასურის წესში შეგვეტანა ცვლილება და შესაბამისად პირველად შესვლისას მოუწევთ სააგენტოს მიერ გაწეული მომსახურების სრული საფასური გადახდა, ხოლო შემდგომ ნავსადგურში შესვლისას 50%-ით შეუმცირდებათ საფასური მათ. დაახლოებით რა წილით შეამცირებს ეს საერთო შემოსავალს და რა პროცენტულ წილს თქვათ შეეხება ეს შეღავათები იმ გემებისა, რომლებიც ნავსადგურებში შემოდიან? ეს იყო მინდა აღვნიშნო ისიც, რომ ამ ინიციატივით თვითონ ნავსადგურებით შემოვიდნენ და შესაბამისად მათაც აქვთ გათვლები ამ მიმართულებით. ასევე მინდა აღვნიშნო, რომ 2019 წელს პირველი 5 თვის მონაცემებით ნავსადგურებში კონტეინერების ტვირთბრუნვა გაზრდილია და დაახლოებით 34%-ით გვაქვს ჩვენ ზრდა. რაც შეეხება გენერალურ ტვირთების რაოდენობას, წინა წლის ანალოგიურ პერიოდთან მიმართებაში ჩვენ 26 დაახლოებით 36%-ით გვაქვს მატება.
ნაყარტვირთების შემთხვევაში ჩვენს ნავსადგურებში ფიქსირდება დაახლოებით 8%-იანი მატება. შესაბამისად, ჩვენ ამ გათვლებზე დაყრდნობით დამატებით კიდევ ინცენტივების შემუშავება დავიწყეთ და ეს არის ერთ-ერთი იმ ინცენტივების ნაწილი, რომელიც უკვე ძალაში შევიდა და შესაბამისად გემთბობელებს და გემებს ჩვენს ნავსადგურებში მომსვლელ გემებს უკვე აქვთ ამ შეღავათებით სარგებლობის საშუალება. ამ საერთო გადაზიდვებზე აუცილებლად დავუბრუნდები, თუმცა მაინტერესებს რისი წამახალისებელი შეიძლება აღმოჩნდეს. რამდენს დაზოგავენ თავად გემთბობელები, რამდენს წაახალისებს ეს ისე რომ სააგენტოს თქვა რაღაცა შემოსავლების კლება არ ქონდეს. აი დაახლოებითი გათვლები თუ გაქვთ. ამ მიმართულებით დღევანდელი დღის მონაცემებით გვაქვს 0% შემოსავალი. შესაბამისად, სახელმწიფო ამითი არაფერს არ კარგავს. ეს იმას ნიშნავს, რომ ჩვენ პირიქით ვახალისებთ ბაზარს და ტვირთბრუნვის ხელშეწყობის მიზნით გემთბობელებს ვაძლევთ იმის საშუალებას, რომ ერთ შემოსვლაზე ორ ნავსადგურში ან სამ ნავსადგურში შემოვიდეთ ჩვენთან არსებულ ნავსადგურებში, შემოვიდნენ საქართველოს ნავსადგურებში და შესაბამისად დაცალონ. თუ მაგალითისათვის რო ავიღოთ, ხო? ფოთში შემოვიდა პირველად, შესაბამისად შემდგომ უკვე მაგალითად კონტეინერები ავიღოთ, ხო? ფოთში შევიდა პირველად, შემდგომ უკვე წამოვიდა ბათუმში და ბათუმშიც დაცალა. ასეთ შემთხვევებით დღესდღეობით ჩვენ არ გვაქვს ამ საშუალებით გემთბობელები არ სარგებლობენ. გადასახადის გამო ეს უმეტესად თუ იმიტომ რომ თქვა მიზანმიმართულად კონკრეტულად ამ შეკვეთაზე მუშაობენ და ეს არის საბოლოო დანიშნულების წერტილად მითითებული. ეს ამას უზრუნველყოფს, რომ თქვა წაახალისოს რამდენიმე თქვა მომსახურება ერთდროულად გაწიონ და შესაბამისი კომპანიებისგან მსგავსი კითხვები, რომ რატომ არ ვაკეთებთ მსგავსი ტიპის საშეღავათო სისტემებს იმ გემთბობელებისათვის, რომლებიც მუდმივად სტუმრობენ ჩვენს ნავსადგურებს და ჩვენ შესაბამისი გათვლები გავაკეთებთ თუ რა რაოდენობით შეიძლება და რომ შემოსულიყო და ჩვენ ამ მიმართულებით 20%-იან ამ მიმართულებით რომ ნავსადგურებში ორ მიმართულებით დაცალონ 20% ველოდებით დაახლოებით. თქვენც ნახსენეთ ის მონაცემები, რომელიც უშუალოდ ამ გადაზიდვებს უკავშირდება. ნაპროგნოზებს გაცდა ნამდვილად, გადააჭარბა წინასწარ გეგმით რაც იყო გათვალისწინებული ეს საერთო მოცულობამ გადაზიდვებისა. რამ განაპირობა ეს ზრდა და ძირითადად რა ტიპის ტვირთებზე არის მატება დაფიქსირებული? ძირითადად ჩვენ გვაქვს მატება ნაყარტვირთზე, გენერალურ ტვირთზე და კონტეინერებზე. კონტეინერებზე როგორც აღნიშნა გვაქვს დაახლოებით 53%-იანი ზრდა, გენერალურზე გვაქვს 36%-იანი ზრდა. პირველი 5 თვის მონაცემებს გეუბნებით მე იანვარ-მაისის და ნაყარტვირთის შემთხვევაში ჩვენ გვაქვს 8.5 დაახლოებით 8%-იანი ზრდა. 2018 წლის მონაცემებით ძალიან საინტერესო იყო, იმიტომ რომ ამ მიმართულებითაც ჩვენ საკმაოდ ასე ვთქვათ გაიზარდა ჩვენთან ტვირთბრუნვა. კონტეინერებში დაახლოებით 15% გქონდა ზრდა. გენერალურ ტვირთში დაახლოებით 64% გქონდა ზრდა და მაშინ რა ქვია ნაყარტვირთში დაახლოებით 13%-იანი ზრდა გქონდა ჯამში და რა ვიცი ჩვენ ვფიქრობთ რომ ამ მიმართულებით კიდევ მუშაობთ იმისათვის რომ ნავსადგურებთან ერთად რა თქმა უნდა თქვენ იცით რომ კერძო კომპანიები მართავენ ნავსადგურებს და შესაბამისად სატარიფო პოლიტიკას სახელმწიფო ვერ არეგულირებს. აქედან გამომდინარე ჩვენ ნავსადგურებთან ერთად მუშაობთ იმისათვის რომ ჩვენი ნავსადგურები გავხადოთ უფრო კონკურენტულარიანი, ვიდრე დღეს არიან ბაზარზე და შესაბამისად ამ მიმართულებით ყველა ჩართულ მხარესთან ერთად მუშაობს. ამას კიდევ ხელს შეუწყობს ჩვენს მიერ დაანონსებული ერთი ფანჯრის პრინციპის დანერგვა, რომელზედაც უკვე ჩვენ გრანტი მოვიპოვეთ ამერიკის საელჩოსგან და feasibility study ანუ ნიადაგის წინასწარი სამუშაოები დაიწყება აგვისტოს თვიდან და ამ მიმართულებითაც ძალიან დიდი ასე ვთქვათ პროგრესი. მე და იმედი მაქვს რომ ეს პროგრესი მუდმივად იქნება მზარდი, მაგრამ იმ რეალობიდან გამომდინარე, რაც დღეს საქართველოში არის დაანონსებული თუ მიმდინარე პროექტები მაქვს მხედველობაში პორტებთან დაკავშირებით, იყო მოსაზრებები და მათ შორის ანაკლის პორტის წარმომადგენლობა არაერთხელ გვიმეორებდა, რომ დღეს ჩვენ სპორტებში არის შეზღუდული რაოდენობა მიღების შესაძლებლობის ნაწილში და ეს დაჩქარებული ზრდა, რომელიც ერთის მხრივ კარგია, მეორეს მხრივ უფრო ადრე შეავსებს ჩვენ სპორტებს, ისე რომ ვეღარ მოემსახურებით სურვილის გაზრდის შემთხვევაში შესაბამის ტვირთებს. თქვენ დაახლოებითი პროგნოზი თუ გაქვთ, თუ კი ზრდის ის ტემპი შენარჩუნდა, რაც წელს დაფიქსირდა, მათ შორის გადაჭარბებით დაფიქსირდა, რამდენად იზიარებს ზოგადად იმ გაანგარიშებებს, რაც არსებობდა მედიაშიც, თქვენ შეგხვდებოდათ აუცილებლად, იმიტომ რომ
ეს არ არის ერთი და ორი დღის თქვათ თემა. რამდენად იზიარებთ პირველ რიგში ამ გათვლებს და რამდენად ეთანხმებით, რომ შეიძლება 2020 წელზე და 21 წელზე ადრე ჩვენმა პორტებმა ვეღარ მოახერხოს მსურველი კომპანიებისათვის იმაზე მეტი ტვირთის თქვათ გატარება, ვიდრე არის თქვათ 600 ტეუზე იყო საუბარი მინდა. 600 ტეუზე იყო საუბარი. კი ბატონო. დღესდღეობით და დაახლოებით 380 წელამდე აღწევს ფოთი. აქედან გამომდინარე ჩვენი გათვლებით ყოველ შემთხვევაში დღევანდელ და მათი გათვლებითაც შესაბამისად ჩვენ რა თქმა უნდა ამ გათვლებს ვაკეთებთ და ვმუშაობთ იმ მიმართულებით, რომ კონტეინერებზე აქვს საუბარი რა თქმა უნდა და შესაბამისად ფოთი და ბათუმი ამ ეტაპისთვის ითვისებს იმ რაოდენობას, რამდენიც არის ბაზარზე მოთხოვნა და შესაბამისად ზრდის შემთხვევაშიც ჩვენ უზრუნველყოფთ იმას, რომ ფოთმა და ბათუმმა ამ 2 წლის განმავლობაში მიიღოს ყველა ის ასე ვთქვათ ჩვენი მომხმარებელი, ვისაც სურს რომ ჩვენი ნავსადგურებით მოახდინოს გადაზიდვები. თუმცა რა თქმა უნდა აღნიშნავ, რომ ანაკლი არის უმნიშვნელოვანესი და ჩვენთვის პრიორიტეტია ის, რომ ანაკლი აშენდეს და დროულად გათვლებთან დაკავშირებით ვიდეო უფრო მეტად, ანუ თქვენი გათვლებითაც ფიქრობთ, რომ აი 2020 წლისათვის მაქსიმუმი გაჯერება შეიძლება მივიღოთ არსებული პორტებისა? 21-22 წლისათვის შემინა ასე აღნიშნე. გასაგებია. დიდი მადლობა, წარმატებას გისურვებთ. ბევრი მიმდინარე და ძალიან საინტერესო პროექტებია და დარწმუნებული რომ უახლოეს მომავალში გვექნება შესაძლებლობა მათ შესახებ კიდევ გავაახლოთ ინფორმაცია. თამარი იოსელიანი, საქართველოს საზღვაო ტრანსპორტის სააგენტოს ხელმძღვანელი გვერდებოდა საქმიანი დილის ეთერში. მადლობა მას ტრადიციულად თანამშრომლობისათვის და ინფორმაციის გაზიარებისათვის. ჩვენ წინ სარეკლამო პაუზე გველოდება და რამდენიმე წუთში დაგებრუნდებით. უცხოების შემსწავლელი ქართული ონლაინ პლატფორმა linguin.com მომხმარებელს 6 ენის შესწავლას თავაზობს. საინტერესებულ პირს კი შეუძლია როგორც ფასიანი, ასე უფასო კურსები აერჩიოს და მისთვის სასურველ ენას დაეუფლოს. საუბარია ინგლისურ, რუსულ, ესპანურ, გერმანულ, ფრანგულ და იტალიურ ენებზე. ამჟამად ვებგვერდზე 140,000 ადამიანია დარეგისტრირებული და როგორც დამფუძნებლები ამბობენ, მათი რაოდენობა ყოველდღურად მზარდია. გარდა ამისა, სტარტაპი linguin.com სიტარტ თბილისი 2019 წლის გამარჯვებულია და მათ მიეცათ შანსი, რომ შვეიცარიაში ინვესტიციისათვის $500,000 მოიზიდონ. რაში მდგომარეობს მისი უნიკალურობა და როგორია მისი საამავლო გეგმები? ამაზე უკვე მარიამ ადამია ისაუბრებს თუმართან ერთად სტუდიაში. დილა მშვიდობისა. მეც მოკლედ დავამატებ იმას, რომ ქართული ბაზრის გარდა პლატფორმა გლობალურადაც კონკურენტუნარიანია, რადგან განსხვავებული და როგორც ამბობენ, საინტერესო სწავლის მეთოდი აქვს, რაც შეეხება შედეგებს, არიან ბავშვები, რომლებმაც ენაი linguin.com-ის მეშვეობით შეისწავლა და ოლიმპიადის გამარჯვებულები გახდნენ და არიან ასევე ადამიანები, რომლებმაც პლატფორმის დახმარებით შეისწავლეს ენა და შემდეგ სწავლა საზღვარგარეთ გააგრძელეს. პლატფორმას გლობალური და მასშტაბური აქვს სამომავლო გეგმებით და ჯერ აბიტურიენტებისთვის მოსამზადებელი კურსების ჩაშვებას გეგმავენ, შემდეგ კი ქართული ენის შესასწავლელი კურსის დამეტებას უცხოელებისთვის, ხოლო ამ ყველაფრის უკან 10 ადამიანისგან შემდგარი გუნდი დგას, მათგან ერთ-ერთს უშუალოდ დამფუძნებელს ვატო ელიაშვილს კი პირდაპირ ეთერში უმასპინძლებ და მეც დეტალს სწორედ მისგან გავიგებთ. დილამშვიდობისა. მადლობა რომ დილიდან ჩვენთან ერთად ხართ. ვატო, როდის გადაწყვიტეთ
და ზოგადად რატომ ფიქრობთ, რომ მსგავსი ენების პლატფორმა იყო საჭირო ბაზარზე და რატომ გადაწყვეტეთ მისი შექმნა? მივესალმებ მაყურებელს. თავიდან ზოგადად არ გაჩენილა რაღაც იდეა, რომ ბაზარს სჭირდება. ეს ჩვენ თვითონ გვინდოდა ჩვენთვის გაკეთება, იმიტომ რომ ონლაინში რაც ვნახეთ კურსები რაღაც არ გამოგვადგა და ბევრი თვე და კვირა გავატარეთ და რაღაც ვერ მივიღეთ სასურველი შედეგი. შესაბამისად ჩვენთვის ვაკეთებდით, გავაკეთეთ საპილოტო პროგრამა, რომელიც დავტესტეთ ჩვენზე, ჩვენს ახლობლებზე, მეგობრებზე და როგორც შედეგი გვანახა, ძალიან ეფექტური აღმოჩნდა და შემდეგ უკვე გადავწყვეტეთ ამის გაშვება უფრო მასშტაბურად, გავუშვით ჩვენი პირველი ვებსაიტი, რომელზეც პირველივე დღეს როგორც კი გავუშვით, დაიწყო უკვე ყიდვები და ძალიან გაგვიკვირდა, იმიტომ რომ მაშინ რეალურად ონლაინ ყიდვები არ იყო პოპულარული, არც Amazon-ზე, არც eBay-ზე, ან მსგავსი მიმართულებით ძალიან ცოტას ჰქონდა გამოცდილება და ონლაინ სწავლება, ასე ვთქვათ, ძალიან ახალი იყო და ხალხმა მიიღო ეს პროდუქტი, ძალიან დიდი დაინტერესება მოყვა ამ ყველაფერს და მე უკვე შევქმნით ახალი ვებსაიტი, ლინგვინგი, რომელიც უკვე განახლებული ვერსიაა, ბევრად უფრო კარგ და დახვეწილ მეთოდოლოგიას მოიცავს, რაც გულისხმობს ასევე საუბარს, წერას და მთლიანი კურსის დასრულება არის შესაძლებელი საუბრით. რაც არის უნიკალური ამბავი. უფრო კონკრეტულად მინდა რომ ვთქვა, რას გულისხმობს, როგორ ასწავლით და რამდენად ეფექტიანია შედეგად, ანუ ამ დავალებებისა და პროცედურების შემდეგ მიღებული ცოდნა. კი ბატონო, თვითონ მეთოდი არის დაფუძნებული ინტერაქტიულია, ყოველთვის როცა მომხმარებელი შედის ვებსაიტზე ან აპლიკაციაში, მას უწევს რაღაც ქმედების გაკეთება. ეს ქმედება არის ხშირ შემთხვევაში ან წერა, ან საუბარი, რაც მის მაღალ ჩართულობას იწვევს და არის ასე ვთქვათ ბუნებრივი სწავლის მეთოდი. ეს მეთოდი მოიცავს ყველა კომპეტენციას და უნარს, ასე ვთქვათ, საუბარს, წერას, მოსმენას, წაკითხვას, გაგებას, გრამატიკას, ლექსიკას და ამ სრულყოფილი კურსი არის, რომელიც მომხმარებელს საბაზისო დონიდან მიყავს A2 დონემდე. ამ შემთხვევაში ახლა ინგლისურში გვაქვს ყველაზე მაღალი დონე A2, თუმცა გვეგმავთ ახლა უკვე B დონეების დამატება. სხვა ენებს ჯერჯერობით A1 გვაქვს, თუმცა მოთხოვნის მიხედვით ვაპირებთ, რომ დავამატოთ აქაც კურსები. კურსის დასრულება ავტომატიზირებულია, ანუ დამოკიდებულია თვითონ მომხმარებელზე თუ ანუ უსასრულოდ შეუძლია კურსები თვითონ შემოსაზღვრულია, გვაქვს 3 რეჟიმის სწავლის, ეს არის საფუძვლიანი სწავლა, სწრაფი სწავლა და რეაქტიული. და რას ნიშნავს ეს 3 დონე? პირველი მაგალითად არის მათთვის, ვინც საერთოდ არის ის ამ კურსის მასალა და ნულიდან სწავლობს. მეორე შესაბამისად არის შედარებით უფრო მათთვის, ვინც ასე თუ ისე აქვს გამოცდილება და იცის ენა და მესამე, ვისაც უბრალოდ პრაქტიკის გავლა უნდა. ანუ თქვენ არ არის აუცილებელი რომ სრულიად დამწყები იყოთ, თუ იცით ენა და დაუშვათ მიდიხართ საზღვარგარეთ, რეაქტიული რეჟიმით შეგიძლიათ უბრალოდ პრაქტიკა გაიაროთ და კურსის დასრულება ამ შემთხვევაში დაახლოებით 2 კვირაშიც არის შესაძლებელი. თუმცა დამწყებისთვის ერთი დონე რომ დაასრულოს, დაახლოებით 3-4 თვე ჭირდება. თქვენ მომხმარებელს თავაზობთ როგორც ფასიანი, ასევე უფასო პაკეტებს, რა განსხვავება, ანუ რატომ უნდა შეიძინოს ფასიანი თუ უფასოზე იგივე პირობებია? იგივე არ არის, უფასო მოიცავს ასე ვთქვათ 15 დავალებას ყოველ დღე. ეს არ არის საკმარისი იმისთვის, რომ მომხმარებელმა სწრაფად ისწავლოს, უფასო გვაქვს იმისთვის, რომ ნახონ ხალხმა გაეცნონ პროგრამას, ნახონ როგორი შედეგი შეიძლება მოყვეს. პირველ დღეს მაგალითად 50 დავალებაა, ყველა ენა შეუძლიათ ყოველთვის მოსინჯონ და ამის შემდეგ უკვე თუ უნდათ რომ სწრაფად ისწავლონ და ყველა ის პრემიუმ ფუნქცია რაც გვაქვს საიტზე იყოს შესული ამ მოდელში, მათ შეუძლიათ იყიდონ პაკეტები, რომელიც საკმაოდ ხელმისაწვდომია. გვაქვს ერთწლიანი პაკეტი, რომელიც მაგალითად სრულიად ერთიანად გადახდის შემთხვევაში ღირს 119 ლარი, ყოველთვიური გადახდის შემთხვევაში ღირს 15 და 80. როგორია შედეგები, ან წარმატებული მაგალითები? კი, წარმატებული მაგალითები, რა თქმა უნდა, ბევრია, ყოველდღე წერენ ჩვენ რევიუების პეიჯი საკმაოდ დატვირთულია ჩვენი Facebook-ზე, შეუძლია ყველა შევიდეს, ნახოს სხვებს რა შედეგები აქვთ. ყოველდღე წერენ და გვეუბნებიან უბრალოდ ახალი დონეების დამატებას, იმიტომ რომ ვინც ასრულებს კურსებს, მე უნდათ რომ გააგრძელონ სწავლა და ჩვენც ვცდილობთ მაქსიმალურად მივყვეთ მომხმარებლის მოთხოვნებს და დავამატოთ ის კურსები, მომხმარებლის მოთხოვნიდან გამომდინარე ამატებთ აბიტურიენტების კი, აბიტურიენტებისთვის სექტემბრიდან სავარაუდოდ გვექნება უკვე B-დონის კურსებიც და ყველა შეიძლება უკვე 0 დონიდან B1 დონემდე ან სავარაუდოდ B2 დონესაც დავამატებთ მოგვიანებით, უკვე ავიდეს და გამოცდებზე საკმაოდ მაღალი ქულები აიღოს. ეხლაც შესაძლებელია რა თქმა უნდა საკამათო ტესტების დახმარებით ამზადებთ, აპირებთ რომ მოამზადოთ. მორგებული იქნება გამოცდების ტესტებსაც. ესეც ფასიანი იქნება ალბათ. კი, ესეც ფასიანი იქნება. შეიძლება
ასევე რეგიონებში დავგეგმოთ ოფლაინ გაცნობითი გაკვეთილები, ასევე მეცადინეობები. ეს ჯერჯერობით ვფიქრობთ ამაზე, თუმცა შეიძლება გავუშვათ უფრო გლობალურად და გვინდა რომ ყველას ჰქონდეს შესაძლებლობა რომ ისწავლოს ინგლისური ხელმისაწვდომად და ჩააბარონ გამოცდები და არ ჰქონდეთ რაღაც იმის პრობლემა რომ გადალახონ. რაც შეეხება ქართული ენის შემსწავლელ პროგრამას, რომელიც უცხოელებზე იქნება გათვლილი, როგორ ფიქრობთ, რამდენად იქნება ბაზარზე მოთხოვნა და რამდენად მოყვება მას გამოხმაურება და ესეც დაფუძნებულია თუ არა უშუალოდ მომხმარებლების მხრიდან სურვილის. კი ბატონო. ჩვენ დიდი ხანია ზოგადად გვინდა ქართული ენის შესასწავლი პროგრამის გაკეთება, ამაზე სპონსორებსაც ვეძებთ დღემდე და იმედი გვაქვს რომ გამოჩნდება ვიღაცა ვინც დაგვეხმარება ამ კურსების შექმნაში. მოთხოვნა რა თქმა უნდა მომხმარებელიდან მოდის, უამრავი უცხოელია ვინც საქართველოში ცხოვრობს და მათი მხრიდან არის დიდი მოთხოვნა, ქართველები გვწერენ ვისი ახლობლებიც ან საზღვარგარეთ არიან, აქ ცხოვრობენ, ვისაც უნდა ქართული ენის შესწავლა, ასევე უამრავი სტუდენტი ჩამოდის საქართველოში, ვინც სწავლობს აქ და დიდი ხნის მანძილზე და მათაც სჭირდებათ ქართული ენის შესწავლა, ასე ვთქვათ, საკმაოდ დიდი ბაზარია, მართალია, შეიძლება ვერ იყოს ისეთ დიდი როგორც სხვა ენები, თუმცა ნიშურია და უნიკალური იქნება, ანუ მსგავსი კურსი არ არსებობს ჯერჯერობით და პირველები ვიქნებით, ვისაც გვექნება ეს შესაბამისად მოთხოვნას ვფიქრობთ, რომ ძალიან დიდი იქნება. ჩვენ ვახსენეთ, რომ დაახლოებით 180,000 ადამიანი არის რეგისტრირებული ვებსაიტზე. აქედან რამდენი არის აქტიური მომხმარებელი და ანუ ძირითადად რომელ ენებზე არის მოთხოვნა? ამ მომხმარებლებიდან საკმაოდ ბევრი არის აქტიური, ზოგი უფასოზე სწავლობს, ზოგი ფასიანზე, შესაბამისად ენების კუთხით ალბათ ითარგმნეს. ენების კუთხით რა თქმა უნდა ინგლისურზე მოდის ყველაზე დიდი დატვირთვა, ალბათ 70% მაინც ან ინგლისურსაც სწავლობს და ან სხვა ენებსაც, თუმცა მომხმარებლების 70% მაინც მოდის ინგლისურზე. დანარჩენი ენები დაახლოებით ერთი და იგივე დატვირთვაა. 5 ენა გვაქვს ინგლისურის გარდა და დაახლოებით მსგავსი რაოდენობა მომხმარებლების შედის და სარგებლობს სხვა ენებს. ბატონო, რა იყო მთავარი დაბრკოლება, როდესაც თავიდან ბაზარზე გამოჩნდით, თქვენ გეკითხებით როგორც უშუალოდ დამფუძნებას, ანუ სტარტაპის დამფუძნებას. რამდენად იყო შესაძლებელი კვალიფიციური კადრის მოძიება ბაზარზე და არის თუ არა დღეს ეს პრობლემა უშუალოდ სტარტაპისთვის და ანუ საგანმანათლებლო კუთხით ვინც ფუნქციონირებს სტარტაპისთვის? კი ბატონო, კადრების მოძიება პრინციპში ყოველთვის პრობლემა არის, თუმცა ეხლა ჩვენი გუნდი ძალიან კარგი სპეციალისტებით არის დაკომპლექტებული. დიდი ხანია რაც ერთად მუშაობთ და ასე ვთქვათ ჩვენთან გაიზარდა ბევრი კადრი, კიდაც პროგრამირების სფეროში, კონტენტის ან მასალების შექმნის სფეროში. მსგავსი გამოცდილება ფაქტობრივად არავის არ აქვს, იმიტომ რომ ერთადერთი კომპანია ვართ, ვინც ონლაინ პროდუქტს, ონლაინ სწავლების პროდუქტს აწარმოებს, შესაბამისად, ჩვენთან ვინც გაიზარდნენ, ისინი არიან და პრობლემა არის, რა თქმა უნდა, ყოველთვის ვეძებთ მარკეტინგშიც კადრებს. თუმცა, რა თქმა უნდა, არიან, უბრალოდ რაც პერიოდი ჭირდება ხოლმე, რომ ერთად დავუშვათ ვიმუშაოთ და მიხვდნენ ჩვენი მუშაობის პრინციპებს. სირთულეებს რაც შეეხება, თავიდან ბაზარზე გასვლისას და ეხლაც ერთ-ერთი პრობლემა ის არის, რომ უბრალოდ ადამიანები არ არიან მიჩვეული ონლაინ სწავლებას, ონლაინ გადახდებს, ამაზეც რა ვიცი, საპორტი გვაქვს საკმაოდ კარგი 24 საათიანი, ლაივ ჩატი გვაქვს, Facebook-ზე შეუძლიათ მოგწერონ, იმეილზე და უამრავი საშუალებაა, როგორც შეუძლიათ დაგვიკავშირდნენ და ყველანაირად ვისაც რამე პრობლემა აქვს ან გადახდის, ან სწავლის დაწყების, ან ვერ გაიგო რაღაცა, ყველას ვეხმარებით საკმაოდ ინტენსიურად. რას გეკმავთ სამომავლოდ, თქვენ ერთ-ერთი კონკურსის გამარჯვებულიც ხართ და რამდენად არის შანსი, რომ ეს გლობალური მასშტაბით გაიმარჯვოთ და საბოლოოდ მიიღოთ ის უდიდესი თანხა, რაც არის ჯილდო. იქამდე სანამ ეს გლობალური ფინალი გაიმართება, არის რეგიონალური შეჯიბრი, იქაც 50% შეირჩევა გუნდების, იქ საკმაოდ დიდი იმედი მაქვს, რომ გავალთ გლობალურში რომ გაიმარჯვოთ, აი რა კრიტერიუმით შეგარჩეს და რა იყო ის მთავარი ნიშა, რაც რამაც მოგიტანეთ გამარჯვება? ჩემი აზრით ეს იყო პროგრესი.
ჩვენი პროგრესი, მომხმარებლების რაოდენობა, თვითონ პროდუქტის უნიკალურობა და ინოვაციურობა, ჟიურიმაც შეაფასა ეს პროექტი და მეც რაც კომპლიმენტებს გვეუბნებოდნენ, იმიტომ რომ ჩვენ ადრეც ვიყავით ამ პროექტის მონაწილე, თუმცა ადრე ვერ გავედით პირველ ადგილზე და ეხლა შევძელით გამარჯვება და ის პროგრესი რაც ამ წლების მანძილზე დაგვიგროვდა და გამოცდილება ალბათ. და შეეხება გლობალურ ბაზარზე, ეხლა მაგალითად ბანგლადეში არის დაინტერესებული ერთი ბიზნესმენი, რომ შეიტანოს ლინგვინგი, სხვა მიმართულებითაც აქტიურად მუშაობთ, იგივე სიცტარი დაგვეხმარება ძალიან და ეხლა სხვა პროგრამის გამარჯვებულიც ვარ და ამერიკაში მივდივარ სექტემბერში, იქაც ვფიქრობთ, რომ პარტნიორებს ვიპოვნით, შესაბამისად ბევრი მიმართულებით მუშაობთ. ეხლა როგორ გავიდეთ უცხოურ ბაზარზე, უკვე მზად გვაქვს რაღაც კურსები, მაგალითად ინგლისურის კურსი უკვე გვაქვს სხვადასხვა ენებიდან და უცხოელებსაც უკვე შეუძლიათ რომ ისწავლონ, ასე რომ მზად ვართ. წარმატებებს გისურვებთ, ძალიან დიდი მადლობა სტუმრობისთვის. ვატო ელიაშვილი ლინგვინგის დამფუძნებელს მას ვიზლობთ პირდაპირ ეთერში და ვსაუბრობდით უცხო ენების შემსწავლელ პლატფორმაზე, სადაც დღეს დაახლოებით 180,000 ადამიანი არის დარეგისტრირებული და ნებისმიერ ადამიანს შეუძლია რომ ისწავლოს 6 ენა, მათ შორის ინგლისური. მადლობა მარიამ ადამიანს და მის სტუმარს. წარმატებები ლინგვინგ ჩვენ ვადევნებთ თვალს მის ასე თქვა განვითარებას და მის პროგრესს. ცხადია, ჩავეყენებთ საქმის კურსში იმასთან დაკავშირებით, თუ რას იზამს ეს სტარტაპი და ეს პროექტი უკვე რეგიონალური მასშტაბით კონკურსზე და შემდეგ უკვე გლობალურ სისტემაზე, სადაც საკმაოდ დიდი ჯილდო, $500,000 არის პრიზი პირველ ადგილისთვის. ჩვენ რეკლამის შემდეგ დაგიბრუნდებით რამდენიმე წუთში საინტერესო თემით როებით. საექსპორტო ბაზრების დივერსიფიცირება აუცილებელია. ამის შესახებ BMG-ის კორპორაცია ქინძმარაულის გენერალურმა დირექტორმა ნუგზაკ სოვრელმა უთხრა, მისივე განმარტებით ღვინოს 20 ქვეყანაში ყიდიან და უახლოეს პერიოდში კიდევ ერთი ახალი ბაზარი აზერბაიჯანი დაემატებათ, სადაც ღვინო გასაგზავნოდ უკვე მომზადებულია. ეს ამონარიდია მასალიდან, რომელიც ჩვენი ვებგვერდისათვის გასული წლის მარტში მომზადდა. მონაცემებით, რა თქმა უნდა, გადასახედი გვაქვს და ამას საქმიანი ეთერში აუცილებლად გავაკეთებთ. დივერსიფიცირების მნიშვნელობა და აუცილებლობა საქართველოსთვის ნებისმიერი კომპანიისთვის, რომ ყოველთვის მნიშვნელოვანი უნდა იყოს და არის ამის კარგი მაგალითი სწორედ კორპორაცია ქინძმარაულია. დღეს სწორედ კორპორაცია ქინძმარაულის გენერალურ დირექტორს მასპინძლობთ ნუგზაკ სოვრელი შემოგვიერთდა საქმიანი დილის სტუდიაში და კომპანიის სიახლეებთან და გეგმებთან ერთად რა თქმა უნდა საუბარს რუსული ბაზრის მნიშვნელობით და მისი წონით დავიწყებთ. გულამშვიდობს ბატონ ნუგზაკ, გამარჯვებათ შემოგზავნებისთვის. სანამ მოვიკითხავთ თქვენი კომპანიის ასე ვთქვათ უკვე ჩატარებულ სამუშაოს მას შემდეგ რაც ჩვენ ეს ინტერვიუ ჩავწერეთ თქვენთან აზერბაიჯანის ბაზართან დაკავშირებით და სხვა საექსპორტო ბაზრებთან გითხარით ამდენად მნიშვნელოვანია დივერსიფიკაცია და დღეს კომპანიისთვის თქვათ რუსეთის ბაზარზე დამოკიდებულება რა წინი უჭირავს ექსპორტს. პირველ რიგში უღრმესი მადლობა მოწვევისთვის, მინდა დაგიდასტუროთ ჩემი პატივისცემა და ვთქვა რომ მე ადრეც ვთქვი, ძალიან მნიშვნელოვანია ესეთი გადაცემები, ალბათ ვისურვებდით რომ მომავალში ტელევიზიაც გახსნილი იყოს, იმიტომ რომ საერთოდ ეკონომიკური ცხოვრების გაშუქებაც და ალბათ ხელშეწყობაც ესეთი გადაცემები ძალიან მნიშვნელოვანი. მადლობა თქვენ. რაც შეეხება მე პატარა შესწორებას გავაკეთებ, რომ აზერბაიჯანი ჩვენ დავიმატეთ უკვე აი გადაცემის მერე. ეს ძველი ინფორმაცია და ამას გავაახლებ. საკმაოდ საინტერესო ბაზარია და საკმაოდ კარგად იყიდება, მიუხედავად იმისა შეიძლება ვიღაცამ ჩათვალოს, რომ აზერბაიჯანი არ არის ტრადიციული ღვინის მომხმარებელი ქვეყანა, მაგრამ უნდა ითქვას, რომ საბჭოთა კავშირის დროს აზერბაიჯანი ერთ-ერთი დიდი მწარმოებელი ქვეყანა იყო და ამიტომ და ტურიზმის მხრივაც და ფინანსების მხრივაც აზერბაიჯანი ჩვენთვისაც და მე მგონი მთლიანი საქართველოსთვის. რაც შეეხება პირველ კითხვას რუსეთის ბაზარს, მინდა გითხრათ, რომ რუსეთი როგორც არ უნდა იყოს, რჩება საქართველოსთვის ნომერ პირველ ბაზრად, იმიტომ რომ იცით ალბათ 65%-მდე არის ქართული ღვინის გატანა. ჩვენ კომპანიას რაც შეეხება რუსეთში გაგვაქვს 5%-მდე, არა უმეტეს 5%-ის ღვინო. ეს იმიტომ არ ვიძახით, რომ ჩვენთვის რაღაც ეს უპირატესობა ან რაღაცა მოსაზრებებით, უბრალოდ ჩვენ 2006 წლის მერე ჩვენმა სამთავრობო საბჭომ ძალიან მტკიცედ დაგვისახა მიზანი, რომ ბაზარი, არც ერთი ბაზარი არ უნდა აჭარბებდეს 25-30%-ს. ჩვენ ვალდებულები ვართ, რომ მივყვეთ სამთავრობო საბჭოს გადაწყვეტილებას, ამიტომ ჩვენი გადაწყვეტილებაც წავიდა ესე, დღეს არ გვაქვს არც ერთი ბაზარი, რომელიც 20%-ს აჭარბებს ჩვენ პორტფელში. ანუ ყველა ბაზარი, ანუ იდეაში გარდა თქვით რუსეთსა და 5%-ისა, არც ერთი ბაზარი არ ცდება 20%-ს. ამ შემთხვევაში ბატონო თქვენ
ამ სფეროში ხართ ხო ამდენი ხანი ჩართული დიდი გამოცდილება დააგროვეთ. ძირითადად რატომ ხდება არჩევანის გაკეთება რუსეთის ბაზარზე კომპანიების მხრიდან? არის თუ არა ეს დამოკიდებული იმაზეც, რომ ერთი თქო მარტივია, ლოჯისტიკური ხარჯები ნაკლებია, გასაგებია ცნობადობა არის მაღალი, ანუ ხარისხთან მიმართებაში რა ხდება ამ შემთხვევაში? გადის თუ არა მაღალი ხარისხის ღვინო? თუ პირიქით კომპანიები ამჯობინებენ დაბალი ხარისხის ღვინის გატანს, ანუ ესეც мотиваცია თუ არა კომპანიებისთვის? დიახ. რა თქმა უნდა, თავისთავად ალბათ თქვენ კითხვაში უკვე რაღაცა წილით გაეცით კითხვის პასუხი, თუმცა უნდა ითქვას, რომ ბაზრების ცვლილება ალბათ მოგეხსენებათ, რომ საქართველოს მაინც როგორც არ უნდა იყოს ახალგაზრდა ქვეყანაა, ახალგაზრდა ახალი გამოჩენილი ასე ვთქვათ მსოფლიო რუკაზე. ძალიან ბევრმა ადამიანმა, ბევრმა განათლებულმა ადამიანმაც არ იცის საქართველოს შესახებ არ აქვს ის ინფორმაცია, რაც საჭიროა. მით უმეტეს ის, რომ საქართველოში იწარმოება მაღალი ხარისხის ღვინო, ამიტომ რა თქმა უნდა, ესეთნაირად, ესე იგი დივერსიფიკაცია ისეთი თემაა, რომელიც ყველა მეწარმეს უნდა, ყველასთვის საოცნებოა, ყველას უნდა რომ თქვათ, გაიტანოს იმ ბაზრებზე, სადაც პოლიტიკური შემადგენელი ნაკლები იქნება, მაგრამ ამის მიღწევისთვის საჭიროა რამდენიმე ეტაპი. პირველ რიგში ქვეყნის ცნობადობის გაზრდა და რა თქმა უნდა ის თქვათ კაპიტალი, რომელიც რუსულ ბაზარზე დაგროვებულია ჩვენი ცნობადობის და ქართული ღვინის ცნობადობის და მიჩვევის გინდას პოპულარობა დავარქვათ. სხვა ქვეყანაში რომ დაახლოებით ასეთ პოპულარობას მიაღწიოს ქართულმა ღვინომ ძალიან ბევრი წელი და ძალიან ბევრი თანხები ჭირდება. ეს ნამდვილად მნიშვნელოვანი გამოწვევა, მაგრამ თქვენმა კომპანიამ მოახერხა, რომ ის რაც სამართალყურეო საბჭომ მიზნად დაისახა, ეს შეგესრულებინათ. რამდენად რთული იყო, რა არის ის განსხვავებული მიდგომა, რაც ქინძმარაოს ამ შემთხვევაში უზრუნველყოფს იმით, რომ შედარებით მშვიდად იყოს, თუნდაც ესეთი პოლიტიკური რყევებისას, როგორ რეალობაშიც ბოლო რამდენიმე კვირაა ვართ. საინტერესო კითხვა, რა თქმა უნდა, ძალიან მნიშვნელოვანია იმაზე საუბარი, რომ წარმოება პირველ რიგში მე მინდა უბრალოდ თქვა, ეხლა ჩვენ მივახციეთ ალბათ ეხლა არ მინდა ჩვენ თავზე ვილაპარაკოთ, რამდენად დაუღალავი შრომით და როგორ მივახციეთ, თუმცა მე მინდა გითხრათ იმ კომპანიებზეც, რომლებიც რუსეთის ბაზარი, თქვათ უპირველესი ბაზარია, ძალიან რთულია, იმიტომ რომ მეწარმე სუბიექტი არ არის მარტო ტოპ მენეჯმენტი. მეწარმე სუბიექტი არის უამრავი ადამიანი იქ დასაქმებული, რომელსაც სამუშაო ადგილები აქვს. წარმოების შეკვეცა დღეს რო საქართველოს ავიღოთ მთლიან და 65%-იანი დაკიდება, ესე ვთქვათ, სლენგი რო ვიხმაროთ ბაზარზე, ხო? თუ შემცირდა საკმაოდ გართულდება საქმე. თუმცა კიდევ ერთხელ ვიზახთ, მიზან მიმართული მუშაობა იმ ბაზრებზე, სადაც საქართველოს ცნობადობა იზრდებოდა და იზრდება და პირველ რიგში ჩვენ ალბათ წარმატების გზაც ის არის, რომ ჩვენ ტურიზმი და ღვინო დავაკავშირეთ ერთმანეთთან. იცით, რომ ტურიზმი არის ერთ-ერთი ყველაზე საუკეთესო რეკლამა და მარკეტინგის ხრიგიც, ესე ვთქვათ, იმისთვის, რომ ადამიანები, რომლებიც აქ ჩამოდიან, თავისთავად თუ კარგი ემოციები წაიღეს, რჩებიან საქართველოს ელჩები და საქართველოს მეღვინეობის ელჩები თავის ქვეყანაში. ეს ადამიანები ჩვენ თუ გადავხედავთ ტურიზმის სექტორს, დაახლოებით ვლაპარაკობთ, რომ 8 მილიონი ადამიანი შემოვიდა გასულ წელს. ეს ნიშნავს, რომ ყოველ წელს 8 მილიონი ადამიანი რო გაამრავლოთ დაახლოებით 2-ზიან 3-ზე, ამდენი ელჩი გვიჩნდება მსოფლიოში. ეს საკმაოდ დიდი პოტენციალია და საკმაოდ კარგი პოტენციალია, ამიტომ ჩვენ მივყევით რაღაც ამ გზებს იმ ქვეყნებმა, რომელმაც ტრადიციულად ის ქვეყნები, რომლებიც ტრადიციულად იცნობდნენ საქართველოს, პირველ რიგში ავიღეთ ის სია, რომელდა დავიწყეთ იმ ქვეყნებზე მუშაობა და მეორე საიდანაც იზრდებოდა ტურიზმი. საინტერესოა, რა თქმა უნდა, ჩვენ დაახლოებით წელიწადში 2 მილიონი ნახევარ ბოთლ ღვინოს ვყიდით, ჩვენ რა თქმა უნდა არა ვართ ყველაზე დიდი საწარმო საქართველოში, მაგრამ ჩვენი ზრდა ჩვენთვის დამაკმაყოფილებელია, საერთოდ ბიზნესისთვის ალბათ არ არის მაინდამაინც მომხიბვლელი არც სწრაფი ზრდა, არც სწრაფი ვარდნა. საერთოდ რყევები ბიზნესს ალბათ ჩემზე კარგად მოგეხსენებათ. პირველი რაც ალბათ ჭირდება და მე მგონი სახელმწიფოს პირველი ხელშეწყობა იმაში უნდა იყოს, რომ იყოს დამოუკიდებელი სასამართლო, რაც ბიზნესისთვის სისხლორცეულად აუცილებელია, ესე იგი მაგის გარეშე არ არსებობს და სტაბილური გარემო.
ეს ორი თუ იქნება ბიზნესი დამერწმუნეთ არის თავისი ბუნებით ისეთი წარმონაქმნი რომ აუცილებლად იქნება ზრდაც და აუცილებლად იქნება ინვესტიციების ისიც უნდა ვთქვათ რომ ჩვენთვის ერთ-ერთი სახარბიელო საინვესტიციო გარემოა საქართველოში და ინვესტორებს როდესაც ვსაუბრობ სამწუხაროდ იმისგან რასაც საქართველოში ხშირად საუბრობენ ინვესტორებად მარტო უცხოური გვარის მქონე ადამიანებს ასახელებენ მე მინდა გითხრათ რომ ძალიან ბევრი ქართველია ქართული წარმოება რომელიც საკმაო რაოდენობით ინვესტიციებს დებს და სამწუხაროდ ვერ იღებს იმ გარანტიებს სახელმწიფოსგან თქვათ ესე ზოგადად რასაც იღებენ უცხოელი ინვესტორები მე არაფერი საწინააღმდეგო არ მაქვს უცხოელი ინვესტორების რა თქმა უნდა მაგრამ ჩვენ ვიძახით რომ ყველა უნდა ჩავაყენოთ ერთ-ეგივე პირობებში თამაშის პირობები უნდა იყოს საერთო და წესები უნდა იყოს საერთო ბიზნესისთვის ეს არის ამოსავალი წერტილი მაშინ ყველაფერი იქნება გამორჩეულად ასე ვთქვათ თქვენთვის ევროპაში მაგალითად რომელი ბაზრებია და მას შემდეგ ჯამში რამდენი ქვეყანაში გადაყოთ მე 20 ქვეყანა დავასაყარ მაგრამ ეს იყო შარშანდელი ინფორმაცია მოდი ესეც გავაყოთ საქართველოს ჩათვლით 21 ქვეყანაში ვყიდით მათ შორის ევროპის ქვეყნები ევროპა იცით რომ 500 მილიონიანი ბაზარია ცოტა უფრო დიდი კიდე ამიტომ ძალიან მნიშვნელოვანია ჩვენ უნდა ვთქვათ რომ მაგალითად ჩვენთვის ევროპას თუ გამიხილავთ ერთობლივად ევროპაში დაახლოებით 6 ქვეყანაში, 7 ქვეყანაში თუ პრიბალტიკის ქვეყნებს თუ ჩავთვლით ტრადიციულ ქვეყნებში და არ ჩავთვლით უშუალო ევროპაში, მაშინ 6 ქვეყანაში ვყიდით, ხო? თუ პრიბალტიკის ქვეყნებსაც ჩავთვლით მეტში. უბრალოდ უნდა ითქვას, რომ ევროპა ჩვენთვის ჯამურად ალბათ მეოთხე ბაზარია. იმ შემთხვევაში უბრალოდ შედარებისთვის, როდესაც რუსეთი ალბათ მე-12 რომ ევროპაში თავისთავად გამორჩეულია რა თქმა უნდა გერმანია, იმიტომ რომ თავის პოტენციალით, თავისი შესაძლებლობებით, ალბათ მოსახლეობის რაოდენობითაც და საქართველოსთან დამოკიდებულებითაც უნდა ითქვას, იმიტომ რომ გერმანიაში მაგალითად ბოლო წლებში ინტერნეტში ამას ვაკვირდებით, ცნობადობა საქართველოსი სამწუხაროდ ესეთი კვლევა არ ჩატარებულა, უშუალოდ არა, უბრალოდ ცნობადობა რამდენად ცნობადია. გერმანია არის ჩვენი გამოცდილებით, უშუალოდ ჩვენი დაკვირვებით, არის ქვეყანა, სადაც ცნობადობა ერთ-ერთი ყველაზე მაღალია ევროპის დასავლეთ ევროპის ქვეყნებში. მეორე სახე აღმოსავლეთ ევროპის, რომელიც ჩვენ ერთ ბლოკში ვიყავით და რაღაცა შეხებადობა გქონდა. ამიტომ გერმანიის ბაზარი ჩვენთვის საკმაოდ დიდი ბაზარია, საკმაოდ სწრაფად მზარდი ბაზარია, საკმაოდ დაზღვეული ბაზარია. ჩვენ გერმანიაში ორი პარტნიორი ყავს, ორი და რომელიც გადიან ისეთ ბაზრებზე, რომელიც ეს არის უშუალოდ დასავლეთ ევროპელ პარტნიორებზე. ერთ-ერთი მაგალითად ჟაკვაინ დეპო ქვია ესეთი მაღაზიების სპეციალიზირებული მაღაზიების ქსელია, სადაც ჩვენ საკმაოდ წარმატებულად შევიდით უკვე. ჩინეთი ჩვენთვის დღესდღეობით უკვე პირველი ბაზარია. ჩინეთი საკმაოდ ისინი თავისუფალი ვაჭრობის ხელშეკრულებიდან გამომდინარე თუ მარადიც ქონდა დაწყებული ამ მიმართულებით? ქონდა დაწყებული, მაგრამ რა თქმა უნდა თავისუფალი ვაჭრობის ხელშეკრულება ეს არის გასაღები, რომელიც ძალიან სწრაფად აღებს კარს თუ გავიხსენებთ ახლა თუ რა გზები უნდა გაიაროს ბიზნესმა როგორ უნდა შევიდეს აი მაგალითად ორი კვირის უკან ვიყავით კორეაში, გამოფენა იყო საკმაოდ საინტერესო და საკმაოდ დიდი დაინტერესება გამოთქვეს კორეელმა მსახურებმა. რა თქმა უნდა, თავისთავად ახლა ჩრდილოეთ კორეაში იმედია მივა ჩრდილოეთ კორეა, როდის მე ისე რომ საერთაშორისო ღვინის გამოფენა ჩაატაროს ჯერჯერობით არ ამგონია მაგდონეზე იყოს. ყოველ შემთხვევაში კორეაში ძალიან დიდია ინტერესი, მაგრამ პრობლემა რა არის, რომ გადასახადები, რადგანაც ჩვენ კორეასთან არ გვაქვს პირდაპირ ხელშეკრულება ყოველ შემთხვევაში თავისუფალ ვაჭრობაზე და ბევრ სამხრეთ ამერიკულ ქვეყანას, ავსტრალიას და ევროპის ქვეყნებს აქვთ, ევროპას აქვს, გამოდის რომ ჩვენ არასწორ პოზიციაში ვდგებით. ესე იგი, როდესაც ჩილეს ღვინო შედის სამხრეთ კორეაში საკმაოდ დაბალი გადასახადების ფონზე და ჩვენ პროდუქციას, როდესაც ბაზარს თავაზობთ შესვლისთანავე, ესე იგი გადასახადები ემატება დაახლოებით 270%, ჩვენ უნდა წარმოვიდგინოთ, რომ ჩვენ თავიდანვე არაკონკურენტულიან გარემოში ვხვდებით. ეს საკმაოდ რთულია, ამიტომ პირველ რიგში მთავრობის ალბათ როლიც არის, ვალიც არის და მე დარწმუნებულია, რომ კარგად აქვს გათავისებული მიუხედავად მით უმეტეს იმისა, რომ დღეს მთავრობაში საკმაოდ პასუხისმგებლობიანი ადამიანები ყოფებიან და მე პირველ რიგში მინდა ვისაუბრო იმ დარგზე, რომელსაც ჩვენ ვიცნობ და ეს სოფლის მეურნეობის სამინისტროა, ბატონი ლევანი, ჩვენ თვლით, რომ
ერთ-ერთი ანუ საინტერესო ბაზარია სამხრეთ კორეა მოცულობითაც ყველა ბაზარი სადაც შესაძლებლობა არის რომ ქართული ღვინო გაიყიდოს საინტერესოა მაგრამ სამხრეთ კორეაზე რა თუ გავჩერდით იმიტომ რომ ჩვენ უკვე 2 წელია დავიწყეთ სამხრეთ კორეასთან რაღაცა მოძრაობები შესწავლა სამხრეთ კორეა არის 52 მილიონიანი ქვეყანა რომელიც ძალიან სწრაფი ზრდით გამოირჩევა ცხოვრების დონით შეიძლება ერთსულ მოსახლეზე მთლიანში და პროდუქტით ძალიან ბევრი ევროპულ ქვეყანას აჭარბებს და ცხოვრების დონითაც მათ შორის ძალიან ახლოს არის იაპონიასთან. ღვინო თუ უყვართ? ღვინო სვავენ ძალიან ბევრს, მინდა გითხრათ. ეს არის ევროპული ქვეყანა, უბრალოდ თუ არ ჩავთვლით ფიზიკურ ადამიანის მახასიათებლებს ჩაცმითაც კი გაცილებით ევროპული ქვეყანა ვიდრე იაპონია. არის თუ რა მოთხოვნები ბაზრებზე ქვეყნების მიხედვით განსხვავებული? ანუ თქვენ როდესაც პროდუქციას ამზადებთ, ბაზრების მიხედვით ანაწილებთ თუ არა იგივე მარკეტინგული კამპანიის შეფუთვა იგულისხმება ეს ღვინის თქვათ გემოვნებისმეტყველება და ასე. ანუ ამის მიხედვით თუ განსხვავდება ბაზრები და მოთხოვნები მათი მხრიდან? კი. ესე იგი როგორ არის? ღვინოები ერთ და იგივე დასახელების ღვინოები ერთი კომპანიის ქვეშ არ განსხვავდება სხვა ბაზრების მათ შორის არც საქართველოში. რაც იყიდება ამერიკაში, ის იყიდება საქართველოში, ის იყიდება იაპონიაში და ის იყიდება რუსეთში. მაგრამ რა თქმა უნდა განსხვავდება ეტიკეტის ნაწილი, შეფუთვის ნაწილი, ეს ლეიბელინგი რაც არის, იმიტომ რომ ბაზრებს აქვს თავის მოთხოვნები, ისე როგორც კანონმდებლობიდან გამომდინარე, ისე გემოვნებიდან და ტრადიციებიდან გამომდინარე. მაგრამ ჩვენ ვაწარმოებთ საკმაოდ დიდ ჩამონათვალს პალეტს, ესე ვთქვათ, პროდუქტების, ეს არის დაახლოებით 25-დან 30 პროდუქტამდე და სხვადასხვა ბაზარზე უნდა ითქვას, რომ სხვადასხვა პროდუქტები გადის უბრალოდ. ის კი არა, რომ მუკუზანი, ვთქვათ, გერმანიაში და საქართველოში ან გერმანიაში და ბელარუსში სხვადასხვა გადის. არა, რა თქმა უნდა. ერთი და იგივეა, მაგრამ უბრალოდ არის ქვეყნები, რომელიც ვთქვათ, სხვა ღვინოებს ანიჭებენ უპირატესობას და არის ქვეყნები, რომელიც სხვა ღვინოებს. ამიტომ ამ მხრივ არის როგორც წესი ქვეყანაში პაკეტი, როდესაც გადის დაახლოებით 6 და 8 ღვინომდე. არც ერთ ქვეყანას არ მეაქვს 25 ღვინო. ესე იგი, ამ შერჩევით ხდება ღვინოების განსხვავებაც აქედან გამომდინარე. არის უფრო მეტად მძიმე ღვინოები, მსუბუქი, ვთქვათ, მშრალი, ნახევრადმშრალი, ნახევრადთბილი, თეთრი, ვარდისფერი. ბაზრის მოთხოვნა გაგვდა. თქვენ სტრატეგიაში რომელი მიმართულებით არის დღეს უფრო მეტად ინტერესი გამახვილებული, თუ შეგვიძლია თქვა უნდა ამაზე საუბარი, გარდა კორეისა, რას უმიზნებთ? ჩვენ ესე იგი ვფიქრობთ, რომ ევროპის ბაზარი, რა თქმა უნდა, ჩვენი დღევანდელი ესე ვთქვათ, გრძელვადიანი პერსპექტივა ჩვენი ესე ისახება და ჩვენ ამასთან, როდესაც ჩვენს დაფუძნებელ ბორტთან ერთად ვსაუბრობთ ამას და გეგმებს ვსახავთ, არის ის, რომ ჩვენ ევროპა შევიდეს თუ მეორე ადგილზე არა პირველ სამეულში მაინც უახლოეს 5 წელიწადში. იმიტომ რომ ევროპის ბაზარი მოგეხსენებათ საკმაოდ საინტერესო ბაზარია და შესაძლებლობებია ძალიან დიდი. რა თქმა უნდა, აზია თავისთავად ძალიან საინტერესოა. აზია ერთ-ერთი ყველაზე უფრო დინამიურად მზარდი ბაზარია, მათ შორის მეღვინეობაშიც. ამიტომ ამის უგულებელყოფა უბრალოდ არ შეიძლება. ჩინეთი თუ ყველაფერი ნორმალურად გაგრძელდა და ჩინეთში არ მოხდა ახლა ეს რუსეთის კრიზისი პირდაპირ მოქმედებს იმ ბაზრებზე, სადაც ქართული ღვინოები არის მეტნაკლებად დიდი რაოდენობით შეტანილი. ეს არის ჩინეთი, ეს არის პოსტსაბჭოთა ქვეყნების სხვა ქვეყნები, მაგალითად უკრაინა. ფასი ახდენს გავლენას თუ ნახეთ როგორ არის ღმერთმა არქმევს და თუ რუსეთის ბაზარი დაიგედა, თავისთავად ბიზნესი არ არის ის წარმონაქმნი, თქვენ ალბათ უკეთ მოგეხსენებათ, რომ უბრალოდ აიღებთ და გააჩერებთ და დააკონსერვებთ. ბიზნესს უნდა შენახვა, ამიტომ ითხოვს მუდმივ კაპიტალს შენახვისთვის. საწესდებო კაპიტალი ჩვენ არ გვინდა ვთქვათ, რომ ესე იგი ვიღაცამ სხვა ბიზნესიდან შეიძლება მოიტანოს და ჩადოს, ან არის მეორე გზა, რომ ბიზნესმა გავიდეს თვითღირებულებაზე, თავის შენახვის მიზნით გამოიტანოს ღვინო იაფად. აქ არის მეორე პრობლემა. როდესაც ბაზარზე გამოდის ქართული ღვინო, მნიშვნელობა არ აქვს რომელი ქვეყნის იქნება, მაგრამ ჩვენ ახლა ქართულ ღვინოზე ვსაუბრობთ იაფად, ხდება ფასის დაწევა ზოგადად. იმიტომ რომ მომხმარებელი როდესაც მიდის მაღაზიაში და არჩევს პროდუქციას, ის არ უყურებს, ახლა უყურებს რომ ერთი ქვეყნის ნაწარმია, ერთი და იგივე დასახელებაა კი შეფუთვაზე განსხვავდება, თქვათ სასაქონლო ნიშანი განსხვავდება, მაგრამ ეს არ არის ამოსავალი წერტილი ჯერ ჩვენ არ გვაქვს ისეთი ბრენდები, როგორც იქნება მაგალითად
Coca-Cola, კიდე ერთხელ ვიძახი ესეთი საყოველთაოდ ცნობილი ბრენდები ხო, ქართული ღვინო მაინც საქართველოშია უფრო ცნობილი ან ტრადიციულ ქვეყნებზე ბრენდები მით უმეტეს და სასაქონლო ნიშნები, ამიტომ როგორც წესი ირჩევს პროდუქტს. თუ გაუმართლა ესე იგი და ფასთან შორის სხვაობა როდესაც არის, ის ადგენს ფასს, როგორ ღვინის ფასი არის, აი რაღაცა ქვემოთა ფასით და ეს ფასი არის ამოვარდნილი, რომელსაც მაღალი ფასი ადევს. და როგორც წესი 80% მომხმარებლის ყიდულობს დაბალფასიან სეგმენტში. თუ გაუმართლა და კაი ღვინო შეხვდა, შეიძლება გასინჯოს მაღალფასიან სეგმენტშიც, იმიტომ რომ დაინტერესებს რომ თუ ამ ფასთა სეგმენტში საინტერესო ღვინო იყო, ვცდი უფრო მაღალ ფასთა სეგმენტს, მაგრამ თუ არ გაუმართლა, ის საერთოდ აღარ გაიხედება ქართული ღვინისკენ, არც დაბალ სეგმენტში და არც მაღალ სეგმენტში. ამიტომ ძალიან დიდი რისკია ეს თემა, თუ შემოტრიალდა ღვინოები და მეორე დიდი პრობლემაა რომ ფასი თუ შემცირება არის ძალიან ადვილი, ძალიან ძნელია ფასის აწევა. იმიტომ რომ ყველა მომხმარებელი არის რაღაცა საფასო სეგმენტში და პროდუქტი ირჩევს რაღაცა საფასო სეგმენტში, არის თვითონ მომხმარებელს უყალიბდება აზრით, ქვეცნობიერად, მათ შორის არის რაღაცა ფსიქოლოგიური ბარიერი, რომელზეც ძალიან უჭირს ხოლმე მომხმარებელს გადასვლა, ამიტომ თუ ჩვენ გადავედით სხვა ან ჩამოვედით ქვემოთ ან ზემოთ ავედით სხვა საფასო სეგმენტში, იმ საფასო სეგმენტის მომხმარებელი კი არ მოყვება ჩვენ სხვა საფასო სეგმენტში, არამედ გადადის სხვა პროდუქტს. კი, ამიტომ საკმაოდ რთულია და საკმაოდ ნებისმიერ შემთხვევაში გავლენა თქვათ რუსეთის მოვლენებს და თქვათ ემბარგოს გამოვლენებას ექნება სხვა ბაზრებზეც თქვენ ამოსაბოლოო სხვა კომპანიებიც ვინც არ არის დამოკიდებული. ეს არ ექნება მარტო ტურიზმზე გავლენა რო აქვს, უკვე აქვს ღვინოზე გავლენაც. საქართველოში გაყიდვაზეც და ვიღაცას გონია რომ მხოლოდ დიდ კომპანიებს გაუჭირდებათ რომელსაც რუსეთში დიდი წილითში აქვს. სამწუხაროდ ტურიზმი უკვე ნიშნები იკვეთება რომ რაღაცა შემცირების ტენდენციაა. ეს პირველ რიგში ჩემი აზრით ცუდ გავლენას იქონიებს აი ზუსტად მცირე მარნებზე საწყის ეტაპზე, რომელიც ტურიზმთან მიაბეს ეს მცირე მარნების წარმოება, რომელიც იმიტომ რომ მცირე მარნისთვის გაცილებით რთულია ექსპორტზე მუშაობა, იმიტომ რომ ექსპორტს ჭირდება რაღაცა გარანტირებული რაოდენობები. თუმცა მე მითხოთ რომ თქვენ არც ისე ბევრ კომპანიას წარმოადგენთ ჩამონათვალში, ვინც მოახერხა და ამ დროს განმავლობაში დივერსიფიცირება ასეთ დანებები იყო ანა სამწუხაროდ და იმედი მაქვს რომ ძალიან ბევრი კომპანია ჩადგება ამ რიგში და ეს იქნება მაგალითი მათ შორის და გვინდა რომ ჩვენი ეთერითაც ეს მაგალითები იყოს გაჟღერებული. თუმცა თქვენ მხოლოდ ღვინოს არ აწარმოებთ, ეს არის კოსმეტიკური საშუალებები, რომლის მიმართულებითაც კომპანია მუშაობს. რა ტიპის თქვა დივერსიფიცირება მოახდინეთ თვითონ წარმოების და ვიცი რომ ასე სხვა ქვეყნებშიც გაგვაქვთ ეს პროდუქტი. აი ეს რა სეგმენტი არის და ეს რა წილს ქმნის მთლიანი კომპანიის შემოსავლებში. მოდით აქედან დავიწყოთ რომ ჩვენ არა ვართ კოსმეტიკის მწარმოებელი კომპანია. ჩვენ გვქონდა მოლაპარაკება კორეულ ფირმასთან, LG-სთან, ალბათ იცით, ერთ-ერთი საკმაოდ ცნობილი ფირმაა და ყველას გონია რომ მხოლოდ ტექნიკას აწარმოებს LG საკმაოდ დივერსიფიცირებული კომპანია, მათ შორის ძალიან დიდი წილი არის კოსმეტიკის წილი. თავის დროზე კვლევას ატარებდა LG ჯგუფი, რომელიც კოსმეტიკაშია დაკავებული და კორეაში აქვს, სეულში აქვს საკმაოდ დიდი საწარმო, აქვს სამი საწარმო, აქვს ბრიტანეთში, აქვს ამერიკაში და კორეაში. და შეარჩიეს ჩვენი რამდენიმე ღვინო, რომლითაც ამზადებენ თავიანთ კოსმეტიკას. ესე იგი ჩვენი ალბათ სწორი არ არის რომ ჩვენ ვამზადებთ, ჩვენი ღვინის ბაზაზე მზადება, მაგრამ ჩვენი მონაწილეობა აქ არის მხოლოდ იმაში რომ ჩვენ მოლაპარაკება გქონდა LG-სთან, LG იყენებს ჩვენს სასაქონლო ნიშანს, დურუჯიველს და დურუჯიველის სასაქონლო ნიშნით უშვებს მთელ მსოფლიოში ახლა სადაც უშვებს და სადაც ყიდის, აი მაგალითად სეულში საკმაოდ საინტერესო და იყო, როდესაც ჩავედით და საკმაოდ პრესტიჟულ მაღაზიებში, ჰიპერმარკეტებში და სპეციალიზირებულ მაღაზიაშიც დავინახეთ საკმაოდ ძვირ სეგმენტში კოსმეტიკა, რომელიც ჩვენი სასაქონლო ნიშნით არის ნიშანდებული. ანუ ღვინის ბაზაზია დამზადებული, რაც მიაქვს ასე თქვა, დიდი წილია, ასე თქვა, მნიშვნელოვანი კომპანია. ჩვენთვის არ ვიტყვი რომ დიდი წილია, თუმცა ჩვენ ახლა წელსაც შევხვდით შემოდგომაზე რთველის მერე კიდე გვექნება ჩვენ საკმაოდ
დიდ ჯგუფთან შეხვედრა. გეგმავთ რომ ჩავიდეთ სეულში და უშუალო მოლაპარაკებები ვაწარმოოთ უკვე საწარმოში, საწარმოს ხელმძღვანელობასთან. თვითონ უნდათ ეს სეგმენტი გააფართოვონ, იმიტომ რომ საკმაოდ როგორც თქვეს, სტარტაპი საკმაოდ საინტერესო იყო ამ პროდუქციის. ჩვენ ვლაპარაკობთ იმაზე, რომ მე არ მინდა წინ გავასწრო რაღაცებს, მაგრამ შეიძლება საქართველოსთვის საერთოდ საინტერესო თემა დაიწყოს. კიდევ ერთხელ ვიზახი, ჩვენი წილი არ მინდა ხო მაგაზე ჯერჯერობით საუბარი, ალბათ თუ იქნება ჩანასახი, ალბათ ჩვენ და კორეელები ერთად შევეცდებით, რომ მოგიყვეთ თქვენს ეთერში ამ ყველაფერს. თუმცა საკმაოდ ინტენსიურად მიდის მოლაპარაკებები, საკმაოდ საინტერესო ადამიანები არიან, საკმაოდ საინტერესო ხალხია და იმედი გვაქვს, რომ ეს ბიზნესიც რაღაცნაირად თუ ესე იგი მაქსიმალისტური გეგმა არა, რაღაცა მინიმალისტური გეგმა მაინც განხორციელდება და საკმაოდ საინტერესოა. ამიტომ ესეც დივერსიფიცირების ერთ-ერთი პატარა სახეა, საიდანაც ყველა პატარა ჩანასახიდან იწყება ყველა პროექტი. მე იმედი მაქვს, რომ შემოდგომაზე, როცა ჩვენი სატელევიზიო სეზონი განახლდება, მცირე პაუზის შემდეგ აგვისტოში, გვექნება შესაძლებლობა, რომ ამ თემაზე აუცილებლად ვისაუბროთ, უკვე იმ მაქსიმალისტური გეგმების რეალობაში განხორციელებაზე. განხორციელებაზე, რასაც ჩვენ ახალ საუბრობთ. ძალიან დიდი მადლობა იმისთვის, რომ ვიყავით ჩვენთან ერთად. გისურვებთ წარმატებებს და მუდმივად სტაბილურ და მზად გარემოს იმისათვის, რომ თქვენი გეგმა, რომელიც დასახული არის, ისეთივე წარმატებით გაიზარდოს და განხორციელდეს, როგორც ამ წლების განმავლობაში. და მართლა ძალიან დიდი მადლობა საინტერესო საუბრისათვის. ნუგზარ ქსოვროს კორპორაცია კინზბარაულის გენერალურ დირექტორს მას მისლობდით საქმიანი დილის ეთერში. მცირე სარეკლამო პაუზის შემდეგ დაგიბრუნდებით. ყველასთვის შეიძლება თუ არა ლარის კურსის მერყეობა იუმორთან ასოცირდებოდეს, მაგრამ ცოტა მხიარულად რო შეხვედოთ ამ ამბავს, ლარის კურსის ცვლილება დიეტას დაუკავშირეთ გუშინ რაღაც მომენტში, რომ ძალიან მარტივად კრებს წონას და ძალიან რთულია მისი უკან დაბრუნება, მაგრამ რა ხდება მთელი ამ პერიოდის განმავლობაში ლართან დაკავშირებით, ძალიან საინტერესო ანალიტიკა მოგვიწევდა ელენე კვანჯელაშვილმა, რაზე ახდენს ის გავლენას, რაზე მოქმედებს და რა ახდენს თავად ლარზე გავლენას. ელენე ისაუბრებს დეტალურად, ელენე დილამშვიდობისა. დილამშვიდობის ანა, შენი შესავლის სიმბოლურ ნაწილზე ყურადღებას არ გავამახვილებ, ძალიან მიხარია რომ თქვენთან ერთად ვარ. დღეს მართლა მინდა რომ ყურადღება გავამახვილოთ იმაზე, რა გვესმის ლარის კურსთან დაკავშირებით, რა პროგნოზები იკეთდება მას შემდეგ, რაც რუსეთი სხვადასხვა ტიპის ემბარგოთი გამოცხადებულად, ფარულად თუ მოკლედ ყველანაირად გვიტევს. კი, ნამდვილად. ლარის კურსი ეკონომიკის თერმომეტრია, რაღაცნაირად დამკვიდრდა ეს გამოთქმა ჩვენ ქვეყნის ეკონომიკაში და ვნახოთ რა მოლოდინები აქვთ ამ სფეროს პროფესიონალებს, რას და როგორ ზომავს ეს თერმომეტრი. ამ კვირაში ორი ძალიან საინტერესო პროგნოზი მოვისმინეთ, თუ რა შეიძლება ველოდოთ ლარის კურსთან დაკავშირებით და რა შემთხვევაში. გალტენ ტაგარტის პროგნოზით 1 დოლარი, 2 ლარი და 80 თეთრი ეგლირება და კურსი სწორედ ამ ფარგლებში უნდა დასტაბილურდეს. 200 მილიონი დოლარის დაკარგვის შემთხვევაში ჩვენი პროგნოზი იყო, რომ კურსი იქნებოდა 2.70-2.75 ფარგლებში,
მეორე დამატებითი სანქციების მოლოდინებმა გამოიწვია კურსის აწევა, მაგრამ ის კურსი, რაც დღეს არის ჩვენი პროგნოზით ჩამოვა და ველოდებით, რომ ის 2 და 80-ის ქვემოთ დასტაბილურდება და პანიკა დაცხრება. ასეთია გალტენ ტაგარტის ეკონომისტის ლაშა ქავთარაძის შეფასება. განსხვავებული არის TBC ბანკის გათვლები კითხვაზე, სადამდე შეიძლება გაუფასურდეს ლარი. TBC ბანკის მთავარ ეკონომისტს ზოთარ ნადარაიას ასეთი პასუხი აქვს. ჩვენი შეფასებით ამჟამად დაახლოებით დოლარის კურსი შეიძლება ავიდეს 3-მდე ან 3 ლარ და 5 თეთრამდე. ძალიან დიდი ალბათობით მას შემდეგ დაიწყებს ეტაპობრივ გამყარებას, რატომ 3 ლარი და 5 თეთრი. ეს არის ის ზღვარი, სადაც ინფლაცია 8-9%-ზე ავა. შეგვიძლია ვთქვათ, რომ ინფლაცია არ იქნება 3%, მაგრამ დარწმუნებით შეგვიძლია ვთქვათ ისიც, რომ ინფლაცია ორნიშნა რიცხვამდე არ გაიზრდება. ამ გათვლების ფონზე ეროვნული ბანკი ლარის მცურავი კურსის დადებითი მხარეების ანალიზის დეტალებში შედის და ყველა შესაძლებლობისას იმეორებს ერთ ფრაზას. დღევანდელი სიტუაცია ცხადყოფს, რომ დოლარიზაციის შემცირების პოლიტიკა და პასუხისმგებლიანი დაკრედიტების პრინციპების ამოქმედება სწორი და დროული გადაწყვეტილება იყო. საბანკო თუ საფინანსო რეგულაციები დღემდე დიდი კამათის საგნად რჩება. საერთაშორისო სავალუტო ფონდის ახალი შეფასებები არ მოგვისმენია, მაგრამ ფაქტია მარტში, როდესაც ფონდმა საქართველოს ეკონომიკური ზრდის პროგნოზი შეამცირა, ეკონომიკური ზრდის რისკებს შორის ერთ-ერთი მთავარ რისკად სწორედ ფიზიკური პირების დაკრედიტების წესის ცვლილება დაასახელა. პრაქტიკულად ანგარიში გაანალიზებულ დაღმავალ რისკებს კიდევ ერთხელაც რომ გადავხედოთ, ისევ დავწმუნდებით, რომ დანარჩენი 2 სავაჭრო პარტნიორების შენელებული ეკონომიკური ზრდა და საერთაშორისო სავაჭრო დაძაბულობა გარე ფაქტორებია, რაზეც საქართველოს ხელისუფლებას დიდი გავლენა ვერ აქვს და ვერც ექნება. შესაბამისად, IMF-მა მაშინ ხელისუფლებას პირდაპირ მიანიშნა, რომ სადაც მას შეუძლია სიტუაციის შემსუბუქება, იქ არ დაამძიმოს. თუმცა მერე საქართველოში გავრილოვი შემოვიდა, პარლამენტის თავმჯდომარის სკამი მოირგო, რუსულად მოგვესალმა ამ ყველაფერზე ხელისუფლების პოლიტიკური პასუხი ისეთი იყო და დღემდე ისეთია, როგორიც არის, რის შედეგადაც ქვეყანამ მთავარ გამზირზე უწყვეტი აქციები მიიღო. რა არის გამოსავალი დღეს? შეიძლება ოდნავ უცნაურად ჟღერს, მაგრამ საქართველოს ხელისუფლება ამაზე დღეს არ უნდა ფიქრობდეს. მაშინვე უნდა ეფიქრა, როდესაც რუსეთის ბაზარს საქართველოსთვის ხსნიდა. ბოლო-ბოლო ჩვენივე არც თუ შორი ისტორია აჩვენებს, რომ რუსეთის ყველა გადაწყვეტილება საქართველოსთან მიმართებით ყოველთვის პოლიტიკურია და ეკონომიკური მიზანშეწონილობის კვლევა საჭირო პრაქტიკულად არც არის. გენნადი ონიშენკომ ამ რამდენიმე დღის წინ ღიად განაცხადა, რომ დიახ, ქართულ ღვინოს პოლიტიკური მოტივებით შეექმნა რუსულ ბაზარზე პრობლემები და ხარისხი მეასე ხარისხოვანია. ჩვენი შეშინება იმით, რომ რუსეთი ემბარგოს დაგვიწესებს, მართალია დღეს უფრო ადვილია, ვიდრე 2013 წლამდე იყო, რადგან რუსეთის ბაზრის გახსნასთან ერთად ამ ბაზარზე დამოკიდებულებაც მნიშვნელოვნად გაიზარდა, მაგრამ არც იმდენად, რადგან იგივე 2006 წლის ემბარგო მაჩვენა, რომ თუ პროცესებში ჩვენი დასავლელი პარტნიორები აქტიურად არიან ჩართულები და ეკონომიკური პოლიტიკაც რეგულირების ნაცვლად უფრო თავისუფალი ბაზრის პრინციპებზე ეწყობა, მაშინ ქართული ღვინო ახალ ბაზრებსაც იპოვის და ლარის გაუფასურებაზე გავლენის შერბილებაც შესაძლებელია მიუხედავად დაუშვათ იმ დროს ქუჩაში გადასული აქციებისა, გლობალური ფინანსური კრიზისისა და ომისა. არადა შორს წასვლა და ემბარგო საერთოდ არ არის საჭირო იმისთვის, რომ მიხვდე რუსეთის ბაზარზე დამოკიდებულება სარისკოა ნებისმიერ შემთხვევაში. აი მაგალითად 2015 წელს საქართველოს-რუსეთის ურთიერთობები არ გართულებულა, მაგრამ რუსეთში არსებული ეკონომიკური კრიზისის გამო საქართველოს ექსპორტი რუსეთში 41%-ით შემცირდა, ეს დაახლოებით 112 მილიონი დოლარია. ხოლო რუსეთიდან ფულადი გზავნილები 46%-ით შემცირდა, დაახლოებით 369 მილიონ დოლარზე ვსაუბრობთ. ჯამში აღნიშნული ორი წყაროდან საქართველოში დაახლოებით 9 მილიარდი დოლარით ნაკლები თანხა შემოვიდა. ეს აისახა კიდეც საქართველოს ეკონომიკაზე, განსაკუთრებით ლარის კურსზე, თუმცა 2015 წელს ეკონომიკას ზრდა არ შეუწყვეტია და 4,8%-ით გაიზარდა. დღესაც ლარის კურსი არ არის დამოკიდებული მხოლოდ რუსეთიდან შემოსულ დოლარზე, ყველა ქვეყნიდან ჯამურად შემოსულ დოლარზეა დამოკიდებული, ამიტომ გადამწყვეტი მნიშვნელობა აქვს, რა გეგმა აქვს თავად მთავრობას. თუმცა ამ ეთერისთვის მზადების დროს რომ დავფიქრდი, მივხვდი, რომ ანტიკრიზისული გეგმა ეს ჩვენი ტერმინია, ჩვენ ვითხოვთ ასეთ გეგმას ხელისუფლებისგან და რადგან ხელისუფლებას არც თავის დროზე ჰქონია შემუშავებული გეგმა B და არც დღეს ჩქარობს მის წარმოქმნას, ალბათ უნდა ვივარაუდოთ, რომ ამ ვითარებას ის კრიზისულ
რეალურად სულაც არ მიიჩნევს. არა და პროფესიული სფეროს ყველა წარმომადგენელი ერთსა და იმავეს უმეორებს ინვესტორებისთვის და ინვესტორებისთვის მნიშვნელოვანია მოლოდინების სწორი მართვა და ამისთვის ხელისუფლება რაც შეიძლება დეტალურად უნდა საუბრობდეს გრძელვადიან გეგმაზე როგორ აპირებს მორიგი რუსული დარტყმის მოგერიებას. რიცხვებში ეს დარტყმა ძალიან კარგად აქვს დათვლილი ბესო ნამჩავაძეს Forbes-ის ამ ახალ ნომერში მისი სტატიის სათაურით სიმბოლურია რა ღირს თავისუფლება. Forbes-ის ავტორის დასკვნა ამ მიმართულებით ასეთია. ყველაზე მკაცრი სანქციების პირობებში ექსპორტისა და ტურიზმის სრულად შეჩერებას გულისხმობს აქ ბესო ნამჩავაძე 2019 წელს საქართველოს შემოსავლები რუსეთში ექსპორტიდან და რუსული ტურიზმიდან 700 მილიონი დოლარით შემცირდება, რაც ცოტა არ არის, მაგრამ ასეთი მკაცრი სცენარის განვითარების ალბათობა ნულთან ახლოსაა, თუნდაც იმიტომ, რომ ამის პრაქტიკაში აღსრულება ფაქტობრივად შეუძლებელია. რთულია შეაფასო რეალური სცენარი, რადგან მას პოლიტიკური კონტექსტი განსაზღვრავს, რომელიც ნებისმიერ წუთს შეიძლება შეიცვალოს, მაგრამ საჰაერო ფრენების შეჩერებისგან მოსალოდნელ 125 მილიონიან ზარალს წლის მეორე ნახევარში ექსპორტის 50%-იან კლებას და ფულადი გზავნილების შემცირების ტენდენციის გაგრძელებას თუ დავუშვებთ, ჯამური ზარალი დაახლოებით 300 მილიონი დოლარი იქნება, რაც მნიშვნელოვანი თანხაა, მაგრამ საქართველოს ეკონომიკის 2%-მდეა. ამას ამბობს ბესო ნამჩავაძე და Forbes-ის კითხვა რეალურად სწორია, რა ღირს თავისუფლება, როგორც კი ასე დავსვამთ კითხვას, უფრო მეტი შანსია სწორი პასუხი გავცეთ არა ოკუპაციას. მადლობა ელენე. ამ კვირაში ველოდებოდით ჩვენ ადგილოსულ გეგმას და ფაქტობრივად ყოველ დღე მათ შორის იმის სამოტივაციოდ რომ თავრობას ეს გეგმა რაიმე ფორმით ან თუნდაც შაბლონი შემოეთავაზებინა რა როგორი არის მათი ხედვა, გეგმა თუ არა ხედვა მაინც. ვცდილობდი რომ შემეხსენებინა და სხვა გამოსავალი არც არის, იმიტომ რომ ჩვენ ვსჯელობთ ბევრ ანალიტიკას მივუხილოთ, მაგრამ ჯერ არ გვაქვს პასუხი თვითონ ხელისუფლება, რომელიც პირველი პირი არის იმისთვის, რომ პასუხი გაგცეს ამ კითხვებზე, ან უბრალოდ ინვესტორებს თუ მოსახლეობას ამ დარგის წარმომადგენლებს დასაქმებულებს ან იმ ადამიანებს, ვისაც საქართველოში ჩამოსვლა უნდა, უთხრას რა დახვდებათ აქ და როგორ დახვდებიან, ან როგორ ვაპირებთ, რომ მომავალში გავაგრძელოთ დახვედრა. და სტუმარმა სპინძლობა საქართველოსთვის მნიშვნელოვანია ტურიზმითაც და ტურიზმის გარეშეც, ეკონომიკისთვის კი ცალსახად. მადლობა ელენეს მიმოხილვისათვის. საინტერესო თემები გელოდებათ ანალიტიკას დღევანდელ ეთერში, რომელსაც ელენე დღის განმავლობაში რამდენჯერმე, სამჯერ ტრადიციულ დროებში შემოგთავაზებს. ძალიან საინტერესო თემებით და სტუმრებით. ჩვენ კი ვიდრე დაგემშვიდობებით და დაგემშვიდობებით ბედნიერი უქმეების სურვებით, მინდა რომ კიდევ ერთი სიუჟეტი დაგიტოვოთ. სოფლად სიღარიბის შემცირება, ახალი ეკონომიკური შესაძლებლობების შექმნა, ფერმერული მეურნეობების განვითარება და სექტორში საერთაშორისო სტანდარტების დანერგვა ევროკავშირის პროგრამის ემპარტის მიზანს წარმოადგენს, რომელიც ქვეყანაში უკვე 2013 წლიდან ხორციელდება. სოფლის განვითარების ევროპული მოდელი საქართველოს 12 საპილოტო მუნიციპალიტეტში იგეგმება. 8 მუნიციპალიტეტში ადგილობრივი განვითარების ჯგუფები შეიქმნა და ადგილობრივი განვითარების სტრატეგიაც შემუშავებულია. მოკლედ სალომე ჭიპაშვილი ყაზბეგის რეგიონს სტუმრობდა ამჯერად და ტრადიციულად წარმატებულ ბენეფიციერებზე სიუჟეტიც მოგვიმზადა. გიტოვებთ ამ სიუჟეტს, გისურვებთ ბედნიერ უქმეებს. ჩვენ ერთმანეთს ორშაბათს დილის 8-ზე შევხვდებით და პირველზე. ამეკვიატა ეს იდეა, რომ ძალიან კარგი იქნებოდა პატარა მყუდრო ადგილი, სადაც შეძლებდნენ ადამიანები მისვლას, საუბარს, ადგილობრივი სამზარეულოს და ტკბილეულის დაგემოვნებას. 2017 წელს, როდესაც ევროკავშირის მიერ გამოცხადებული საგრანტო კონკურსის შესახებ შევიტყვე, დავწყვეტე ამ კონკურსში მიმიღო მონაწილეობა. მოვიპოვე დაფინანსება, გავხდი ევროკავშირის ბენეფიციარი და შევძელი განმეხორციელებინა ჩემი იდეა. გავაკეთე კაფეს ანაყინე, ანოს ტკბილი კუთხე. რატომ ანოს ტკბილი კუთხე? იმიტომ რომ ანო არის ჩემი შვილის სახელი. ჩვენ არა მარტო ტკბილეულს ვთავაზობთ, ჩვენს სტუმრებს, არამედ ტკბილ დახვედრას, სითბოს, სიყვარულს. ჩვენთან მოსული სტუმარი თავს გრძნობს ისე როგორც საკუთარ სახლში. მუშაობის პროცესში გამოიკვეთა, რომ კარგი იქნებოდა თუ გვექნებოდა საკუთარი ნაყინის წარმოება. ვინაიდან ტრანსპორტირებას ვახდენდით დედაქალაქიდან და ჩვენთვის დაკავშირებული იყო ძალიან დიდ ფინანსურ
ადამიანური რესურსის ხარჯებთან და დანახარჯებთან, ამიტომ ეს იყო ჩვენთვის საუკეთესო გამოსავალი. 2018 წელს, როდესაც ევროკავშირმა ისევ გამოაცხადა საგრანტო კონკურსი, ისევ მოვსინჯეთ ძალები, დავწერეთ პროექტი და მოვიპოვეთ დაფინანსება. გვაქვს ჩვენი საწარმოო ხაზი, რომელიც მდებარეობს ისევ ყაზბურგის რაიონში, დასაქმებული არის 3 ადამიანი, ვაწარმოებთ 13 დასახელების ნაყენს, მისი რეალიზაცია ხდება ჯერჯერობით მხოლოდ ყაზბურგის რეგიონში. უპირველესი მიზანი ევროკავშირის არის ის, რომ ხელი შეუწყოს მაღალმთიანი რეგიონების განვითარებას, ადგილობრივი სიკეთეების შექმნას, ადგილობრივი მოსახლეობას შეძინოს საჭირო უნარჩვევები იმისათვის, რომ მათ განავითარონ საკუთარი თავი, საკუთარი ბიზნესი და საკუთარი საქმე აწარმოონ. რა თქმა უნდა, ეს მნიშვნელოვნად ზრდის ადგილობრივების ყოფაცხოვრების ხარისხის გაუმჯობესებას და ტურიზმის განვითარებას. საქმდებიან ადგილობრივი ადამიანები და არა მარტო საქმდებიან, არამედ ბრუნდებიან კიდევაც მამაპაპისეულ ადგილებში. ყაზბურგის რაიონში ვფიქრობ, რომ ძალიან ბევრი რამ არის გასაკეთებელი ზოგადად და ერთ-ერთი მნიშვნელოვანი არის პროჩანდაცვის სფერო. ყაზბურგის რაიონში არის სტომატოლოგიური კაბინეტი, ამის მერე გადავწყვიტე, რომ დამიწყდა ეს პროექტი. პროექტის საერთო ღირებულება არის 51,000 ლარი, ეს მოხდა თანადაფინანსებით, მათ უზრუნველყოს აპარატურა, ტექნიკა, რაც არის ინვენტარი. მე ვფიქრობ, რომ ეს პროექტი არის ერთ-ერთი პროექტი, რომელიც უფრო მოსახლეობაზე არის გათვლილი. თავიდან მუშაობდით თერაპიული სტომატოლოგიაში და ქირურგიული სტომატოლოგიაში, მაგრამ უკვე ახლა თბილისიდან მოვიწვიეთ ორთოპედი. მოსახლეობის მხრივ ყველა აღნიშნავს თითქმის, ანუ დაახლოებით 99%, რომ ისინი კმაყოფილები არიან, ჩვენ აქ დავბრუნდით და გავხსენით სტომატოლოგიური კაბინეტი, რადგან მათ აღარ უწევთ ყაზბეგიდან თბილისში გამგზავრება და არც ფინანსური ხარჯების, ასევე დროის დაკარგვაც შესაბამისად. რაიონში შემოვიდა ევროკავშირის პროექტი, სოფლის მეურნეობის განვითარების პროგრამით. საკალმახე მეურნეობა იმ დროისთვის უკვე რაიონში აღარ იყო. ამისათვის გადავწყვიტე და მივმართე პროექტით ადგილობრივ განვითარების ჯგუფს. აქ შესაძლებელია მთის კალმახის მოშენება ძირითადად. ისეთი წყაროები არის და დავიწყეთ მეურნეობა. დაგვაფინანსეს ევროკავშირმა 25,000 ლარით. გადმომცეს მანქანა მაცივარი, აგრეთვე საოფისედ სენდვიჩ პანელით აწყობილი ვაგონი, აგრეთვე ცისტერნები რაიონის მასშტაბით ყველა რესტორანს ჩვენ ვამარაგებთ უკვე. ვფიქრობ, რომ თუ ჭარბი გვექნება თევზი, ალბათ თბილისის ბაზარზეც ჩავიტანთ. ამ ეტაპზე 4 ადამიანი მყავთ ჩემი ჩათვლით დასაქმებული, აღარ წავლენ თბილისში. ადგილზე ეს მარტო ერთი ოჯახის შემოსავალი არ არის, ეს სხვა ოჯახების შემოსავალიც არის და თუ გავფართოვდებით, რა თქმა უნდა, რომ კიდე დაახლოებით 2-3 კაცს ნამდვილად დავასაქმებთ. დაახლოებით 100 პროექტი თუ მეტიც არა დაფინანსდა რაიონში. მოსახლეობას უხდებოდა სალონური მომსახურების მისაღებად თბილისში ან სხვა რაიონებში წასვლა და აქედან გამომდინარე გადავწყვეტ, რომ გვეზრუნა ამას და ჩემთვისაც ძალიან საინტერესო სფერო არის ზოგადად სალონური მომსახურება და გამომდინარე იქედან, რომ სერვისები გახდა პრიორიტეტული ევროკავშირის დაფინანსების ფარგლებში, რომ ყაზბეგში შექმნილი იყო დამატებით მომსახურების სერვისები, რომელიც გაადვილებდა რაიონში ცხოვრებას და უფრო მეტ კომფორტს შეექმნა მოსახლეობას. ერთ-ერთი მივიჩნეთ, რომ იქნებოდა სილამაზის სალონი. დღევანდელ დღეს სილამაზის სალონს ქვია ბარბერია და ფუნქციონირებს უკვე მეორე თვეა. საგრანტო თანხით რეალურად მოიაზრებოდა ინვენტარის შეძენა. ამ ეტაპზე მე თვითონაც ვარ დასაქმებული. ყავს ერთი სტილისტი, რომელიც მუდმივად მუშაობს ყოველდღიურად, ერთი მოწვეული სტილისტი, რომელიც ორ კვირაში ერთხელ ჩამოდის თბილისიდან და ყავს მანიკურის სპეციალისტი, რომელიც ასევე თბილისიდან ჩამოდის ხოლმე და იდეაში ეყოლება მოსწავლი, ადგილობრივი კადრი რომ გადაამზადოს და შემდეგ უკვე მუდმივად რა იყოს ჩხილის მომსახურებას ხელმისაწვდომი. ევროკავშირის საგრანტო კონკურსმა ყაზბეგში რეალურად ფონი შექმნა და შეცვალა რეალობა.